Καμαρτζόπα, Πατούμι! Καμασκάρφεϊστη, Τσαμόβιτα, Βιαστρέτα! Say hello to my little friend! Ζατχάρ! Αγατσάρι, κοτσέλ της Σακμαρίση! Τσουέν χμάουρι γουίχτεβα, χωκάξον! Άρα, άρικο, εσάκ μάρισι. Πόλομτε, ράσια γίτσλιακ. Χμάουρι, μάτσουανε. Αλχάντο, τσίξταου. Σέσα νησταουι. Μόδι μόβιλα παρακοτ. Αι άμαζε να κλεβάτ, άρουι χμάουρε. Μάκαρι βρτζόλα του γίντατ. Τάουιτς καρι ιβέντι. Ουσαστικέσι. Ბრძოლები და ნოკაუტები და ზოგადად სანახაობა ამაზე ნაკლებად ოვაციები არ უნდა გამოხატოთ. ამიტომ კიდევ ერთხელ! Yes! Yes! აი ასე! მაშ ასე, მეგობრებო! დღეს ჩვენ გვალის 10 უმაგრესი ბრძოლა, მათ შორის 3 ბრძოლა ჩატარდება შიშველ ნუშტებზე. ასევე მინდა გითხრათ, რომ ორ საჩემპიონო ხამარს გავათამაშებ. როგორც 76 კილოგრამ წონით კატეგორიაში, ასევე 93 კილოგრამ წონით კატეგორიაში. რა სიტყვით ამაზე? შესანიშნავი. ვაშ ასე. მე მინდა, სანამ უშუალოდ ჩვენ საგიჟეც დავიწყებდეთ, წარგიდგინოთ ჩვენი მსაჯთა კოლეგია, ჩვენი მთავარი მსაჯი, გიორგი დოლიაშვილი! საბა ბეგაძე! Giga! Gigauri! Georgi Urjumelashvili! Manushar Kvashilava! Megobrebo, ჩვენი მსაჯები ძალიან ძნელ სამსახურს ასრულებენ, ამიტომ გთხოვთ, ხელი არ შეუშალოთ, მათ მიმართ ზედმეტ სიტყვებს ნუიკადრებთ, ისინი კი შემპირდნენ, რომ სამართლიან მსაჯობას გაუწევენ დღევანდელ საღამოს და რაც თავარია, მებრძოლებზე იზრუნებენ. აპლოდისმენტები ჩვენ მსაჯებს! სანამ მსაჯებს გავისტუმრებდეთ, მე მინდა წარგიდგინოთ ჩვენი კომენტატორები. Merab Dukashvili! Mahi Maharadze! Da ratkma unda! Ughrmesi madloba! Chvens generalur sponsors! Kompania Liderbet! Didi madloba Liderbet, rom khars uchers სპორტს, საბრძოლო სპორტს საქართველოში და რაც თავარია გამას. მათ მეშვეობით ვართ ასეთი ძლიერები. რა თქმა უნდა, ასევე ეს ყველაფერი არ მოხდებოდა, მეგობრებო, რომ თქვენ არა, ჩვენი მაყურებელი. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ვინც პატივი დაგვდეთ და მობრძანდით აქ. მოდი დაუკრათ ერთმანეთს აპლოდისმენტები. დიდი მადლობა ყველას, ვინც ონლაინ გვიყურებთ. არა ქაზლი, ეს იქნება ლიდერბეთის პლატფორმა თუ გამატევეზე. დიდი მადლობა, რომ ხარს გვიჭერთ და თვალს გვადევნებთ. და რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა ჩვენ YouTube მაყურებელს. ჩვენ 115,000 უკვე ძალიან ახლოს ვართ. და რავი, ვისაც არ გაქვთ არხი ჯერ კიდე გამოწერილი, დაგვეხმარეთ, რომ ეს ცირეზღვარიც გადავლახოთ.
მაშ ასე. მაგარი ამბავი გინდათ? ამივენზე. თქვენ იცით, რომ ჩვენ ჰონორარებს ვუხდით მებრძოლებს ცალკე გასვლაში, ცალკე მოგებაში. ასევე არის ბონუსები. გამასგან უშუალოდ არის 5 ბონუსი და ადრე ყოველივე მებრძოლი დამატებით ბონუსად მოგების შემთხვევაში ბონუსის თუ იღებდა 500 ლარს, ეხლა ყველა ბონუსი გაორმაგებულია. და რა თქმა უნდა, მთავარი ბონუსიც რჩება Leader of the Night 3000 ლარი და დღეს ვინ გახდება Leader of the Night-ი? გთხოვთ, ნუწახვალთ იმაზე ადრე, სანამ გამოვაცხადებთ. მე მგონი საინტერესო ამბავია, ორი წამით ზედმეტად რომ გაჩერდეთ. რა სიტყვით? ოკეი. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ მე ტრადიციული კითხვა მრჩება. და ძალიან თავდაჯერებული პასუხი მინდა. მზად! ხარ! ოკეი. მე მჯერა თქვენი. დავიწყოთ ჩვენი ტესტოსტერონის ზეიმი და მებრძოლი თეთრ კუთხეში. ეს ბიჭები გახსნიან დღევანდელ ჩვენ ივენტს. წონითი კატეგორია 56 კილოგრამი და პირველი მებრძოლი ნოდარ ასრათაშვილი. ჩვენაში ბრძოლობენ ეს ორი 56 კილოგრამში, სიმაღლე 1.70 და ის ბრძოლობს უკვე სამხრეთ ზონარის არის ფონა პატარა ბრძოლები. ნოდარ ასრათაშვილი მეგობრებო. ნოდარისთან დღეს რინგზე ზიარებს ნიკა მაღლაფერიძე. ნიკა მაღლაფერიძე შეიძლება ორი წელი თამაში არა და კონტროლერობა მაგარი ორი წელი აი არის და ორი წელი ოთხი წელი ნიკა მარხაფერიძე. მაშასე მებრძოლი ჩემსგან ხელმარცხნივ ან თეთრ კუთხეში ნოდარ ასრათაშვილი არის სულ 18 წლის, მისი წონა 56 კილოგრამი, მისი სიმაღლე 170 სანტიმეტრი. იგი ავიყვანეთ კონტენდერ ლიგიდან უმაგრესი მოგებით, ნოკაუტით 1-0-ზე. ნოდარ ასრათაშვილი მეგობრებო. ხოლო ნოდარის მეტოქე ნიკა მაღლაფერიძე 22 წლის 56 კილოგრამი, მისი სიმაღლე 170 სანტიმეტრი. და ნიკას რეკორდი გამას რინგზე კი 2 მოგება 0 წაგება. ნიკა მაღლაფერიძე მეგობრებო. ოკეი. და რა თქმა უნდა, ნუ დავინანებთ აპლოდისმენტებს ჩვენი რინგოგონებისთვის. ა
პირველი რაუნდი იწყება, პირველი წვილი უკვე გამას რინგზეა და შესაბამისად ბათუმის ივენტიც ამ წვილით იწყება. ნახოთ, როგორი სანახაობრივი იქნება, როგორ ხურდება. ცოტა არის ნერვიულობენ, მაგრამ არა უშავს. პირველი რაუნდი დაიწყო. ნიშანი მისაუკე რეფერი. წავიდა შეტევაზე, ხო, ცოტა ისე შეტევაზე გადავიდა, საფათო შეტევაზე გადავიდა. თავით მიდის. პირველი დარტყმაც მიაყენა უკვე. მაგრამ შეტევაზე მიდის და ნუ შეტევა უფასდება. აზიანის მოცინალებს. თითქოს ნოდარი უფრო მეტად ანუ დაცვით პოზიციაში არის, მაგრამ შესაბამისად ელოდებოდა როდის გადავიდოდა ნიკა შეტევაზე. კლინჩი იყვნენ. განაშორა ახლა რეფერი. ხა ცოტა გაჩერდა ტემპი თავარდა. აი შე აი ხლა ქვედა корпуსი ხო მუცელი თავში და მარცხენია და კარგი იყო. კი, აი გაგანებით ეს რა თქვა. კი, მარცხენა ხუკია. ფეხი წინ, კი, ფეხი წინ დარტყმა მუცელი ზედა ქვედა корпуსი ზედა корпуსი. დარტყმისას წინ მიდის. ნაბიჯებს ატკავსან. საკმაოდ ჭკვიანური იყო, მაგრამ გაჩერდა. არ უნდა გაჩერებულიყო, უნდა გაეგზელებინა. კი, უნდა გაეგზელებინა ეს სერია. არი ხედავდა. გაჩერდნენ, ახლა არ მინდა იმის დაჯერება, რომ თითქოს დაიყალნენ, მაგრამ თითქოს ზვერავენ, მაინც დაზვერვითი მიუხედავთ იმისა, რომ არის კლინჩი, არის კი, რამოდენიმე სერიათა ანუ დარტყმათა სერიები მიდის, მაგრამ ხო ბანალურად მიდის. შედიან და გამაშადგან არაჩერებენ კლინჩზე, კლინჩი გრძელდება. განვითარება უნდა კონდეს ახლა ბძოლას. აი აი მებძოლებისგან, აი კი, ორიანი გაუშვა. გავამხნევოთ ბიჭები! ეს ტექნიკური ვარნა არის. ამაზე შეიძლება გაფრთხილებაც მიცა. აი, ალბათ მანუჩა მაგა. ნიკა წაიქცა თუ არა ვცდები. მედი არაფერი იტკინა, აა პირველი რაუნდის დასრულდა. მოუსწრო ნიკას. რა სიტყვი აბა? შეტევის პირველი ბძოლა არის, კი, პირველი ბძოლა ამა. არა, პირველი ბძოლა არა. არა, ეხლა ეს ივენ ამ ივენტის პირველი ბძოლა, ნერვიულობენ, პირველად არიან მთავარ ლიგაში და შესაბამისად უნდათ რომ გამოაჩინონ თავი, რა თქმა უნდა. განიძნობა. დაცვით პოზიციაში არის უფრო მეტად ნოდარი, მაგრამ კარგ პასუხსაც ცემს და ნუ როცა უკვე განვითარება არ აქვს ბრძოლას დარტყმათა სერიებს, შესაბამისად ისინი გადადიან კლინჩზე. კლინჩი ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაჩერებთ თითქოს, რეფერები არ აჩერებენ. აქედან გამომდინარე უკვე მე ჩერდება, კი, ტემპი ჩერდება და ისევე იგივე იწყება. ასე ვიტყვი, მინდა ვნახო კარგი სტრატეგიული ტექნიკური დარტყმების შორიდან. კლინჩი საინტერესო უნდა იყოს. მინდა ვნახო შორიდან კარგი კომბინაცია. კი, ქვედა корпуსი. აი ნიკამ რაც გააკეთა, ნიკამ რაც გააკეთა, კარგი ტექნიკური შეტევები იყო. ახლა წამში თავში როცა მეორე რაუნდი დაიწყო. არ გამოგვირდება, კი. ნახოთ ახლა მეორე რაუნდში შესაბამისად დარიგება უნდა კონდეთ. ხო, დარიგება უნდა კონდეთ მიცემული. ეხლა უფრო ენერგიულად არიან და სხვათაშორის აღარ ჩერდებიან. დარიგებები მიიღეს. აი ეს იყო ნიკასგან თუ არც ხდები. აი ეს ნაბიჯებში სერია. მაღლაფერიძეს ნაბიჯებში დარტყმა როგორ წარმატებულია. უკან მიდის ნოდარი, გვერდით არ მიდის და შესაბამისად ის დარტყმები წარმატებულია. კი, ჩვენ მოველოდებით ამ წვილისგან უფრო მეტ აქტიურ პოზიციას, რადგან წონით პატარები არიან და შესაბამისად უფრო მეტ აქტიური რაუნდია სხვათა შორის რაღაც. კი, ეს რაუნდი მაგას ვამბობ, ანუ პირველი რაუნდი იყო უფრო მაინც სტრესის გადაზვერვა, სტრესის გადალახვის, ეხლა უკვე კუთხეებიდან მიიღეს დარიგება და შესაბამისად უნდა განავითარონ თავიანთი გეგმა. და უფრო მეტი უნდა შემოგთავაზონ. აი ხლა ნიკა თუ არა ვცდები, მუშაობს კლინჩი არიან. აი ზუსტად მაგას ვამბობდი, კლინჩი არიან, უნდა მუშაობდნენ, არ უნდა გაჩერდნენ. ეხლა უკვე განაცალკევს ალბათ რეფერი, რადგან არ არის მოძრაობა, უბრალოდ ერთმანეთს აწვევიან. თითქოს დარტყმა არის, მაგრამ ის დარტყმათა სერიები არ არის, რაც ჩვენთვის საინტერესოა. კი ბატონო. აი ეხლა განაშორა, ისევე ნიკა წავიდა შეტევაზე, დაცვაში არის ისევ და ისევ ნოდარი. აა, კისერია იყო ნოდარმა თუ არ ვცდები? კი, კისერია იყო. შეუძლია ესა
ზიანი მიაყენო, არ გამოსდის, მაგრამ კაი ადგილი იყო. არა, ეს უკვე ჭიდაობა არის, ეს ჩვენი გამას კლინჩაობა, ნუ გამას, გამას მუშტი კრივი არ არის. გააჩნია როგორ შეიძლება, არ ვიცი, გააჩნია როგორ შეიძლება ხედავთ გამას წესებს. უნდა იყოს მოძრაობა. რეფერი წყვეც როდის უნდა, რეფერი წყვეც როდის არის ნაკლები აქტიობა. აი ხლა რა კარგი დარტყმა იყო ნიკასგან. აი ისევ კლინჩი და ჩახშობა 10 წამი დარჩა რაუნდის დასრულამდე. დაიღონ სამწუხაროდ რომ მეორე რაუნდმაც რაუნდის ბოლომაც მოუსწრო ახლა ორივეს. ნახო, დაიღონ მესამე რაუნდი სავარაუდოდ იქნება დასაწყისი. ჭიდაობა არანაკლებ დამღებლებია. აწვევიან ერთმანეთს, კი, აწვევიან ერთმანეთს. საკმაოდ ხალხი მოვიდა და ჩვენი ბატონი. შენი ბატონი. ერთი წელი გავიდა იმის შემდეგ რაც ვიყავით ბატონში. YCT-ზე ვიყავით. მაგდროსაც წვიმა იყო და ეხლა წვიმა დაგვემთხვა სამწუხაროდ. რამდენიმე დღით ადრე სუმზე იყო, ეხლა წვიმა არის სამწუხაროდ. არ გეგონოთ ბათუმელებო რომ ჩვენ წვიმა ჩამოვიტანეთ პირიქით. ცეცხლი ჩამოვიდა. მოდი ლიდერებს სანამ დაიწყები ლიდერებთ ვახსოვნოთ ისევ დიდი მადლობა ლიდერებს მათ დახმარებით ხდება ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ მადლობა. რა თქმა უნდა, მადგარეშე არც არაფერი არ გამოვიდა და კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ჩვენთან ერთად არის ლიდერბეთი. მესამე რაუნდი იწყება, დაიწყო მესამე რაუნდი, დაიწყო სხვათაშორის ნოდარმა აქტიურად. დაწყება ყოველთვის ნოდარს ვაკვირდები, რომ უფრო იწყებს და დაწყება ყოველთვის კარგი არის ამაში. არა, დაწყება ყოველთვის, აი უფრო ნიკას თითქოს უფრო აქტიურია და ნოდარი დაცვით პოზიციაში არის ხოლმე, მაგრამ ახლა მესამე რაუნდი რო არის გადამწყვეტი, შესაბამისად ასტრატაშვილი უფრო კლინჩავს, კი. ასტრატაშვილი ოჰო, კაი დაბრუნება. აი, კაი დაბრუნება იყო. კი, შეტოვას უპასუხა ეხლა ნოდარმა. ორივე მებრძოლი აზრს ატანს იმას, რომ ბოლო რაუნდია და შესაბამისად უნდა იაქტიურონ. უნდა გადაყარონ მუშტები, შესაბამისად დარტყმები. როცა უდგას წინ მოწინააღმდეგეს, მედის მის მარცხნივ და უკეთეს იქნება რომ მარჯვნივ წავიდეს. ზოგადად ეგეთი უფრო მეტად იმოძრავოს, ხო? მარცხენეებს უფრო მეტად იმოძრავოს საპირისპირო ხარას. მემარცხენებს ეგეთი მიდგომა აქვს და ეგეთი წესი არის ასე თქვა კრივში რომ აი ასე საპირისპირო ხარ მისი მხრის მემართულების წინახელის მემართულების გამო მიდიოდა თითქოს ანუ თვალებს არ ხუჭავენ და დახრილი თავით არ მიდიან ერთმანეთის მიმართ მაგრამ აი ხანდახან არის რომ ხო და თან არის რაღაც უმისამართო გაქნეული დარტყმა რაუნდის ბოლო არის უკვე მიწურება მესამე რაუნდის. ვინაღამ ვერ გამოძურა. 35 წამი დარჩა, შესაბამისად უნდა ვიხილოთ აფეთქებები წესდარიგით კუთხეებიდან აიყოს მითითება. შენიშნასაც მიცემდეთ. კი, შენიშნასაც კი მეც გეთანხმები მაგაში, იმიტომ რომ რაუნდის ბოლოა 20 წამი დარჩა. აი ეს უკვე სხვა არის ესე რა. აი ხა ორი ხელით იჭერს მაგლაფერიზე რომ აი ხაც ორი ხელით წერს. რა არის მის დროს რატო არ ეუნებიან? უთხრან დრო რომ უფრო მეტად იცოდეს რამდენი დარჩა და შესაბამისად ეს გამოიყენოს. აი ეგრე არ არის, იციან მხოლოდ 10 წამი როდესაც ჩება, იმიტომ რომ აი ეს დარტყმის ხმარო. 3 2 1 და დასრულდა. დასრულდა ეს ძო. მე სიმართლე გითხრა არ ვიცი რომელი გამარჯვებული. ჩვენ ნიკას ამბობ. მე რატო მოხდეს ვიხრები ნიკასგან? ეს რა თქმა უნდა ჩემი სუბიექტური აზრია. აი რატომ ხოც ვერ შევაფასე? კამერა ხატებს გამარჯვებულს. კი. ცოტა ფული დასათვლელი იყო. მებრძოლებს ხო ჩაიცვით მაისურები? ამზადებდა თავის მინდოს. და გავიგოთ. მაინც ხო შეგვიძლია. ვერდი. ვის სასარგებლოდ დაითვალეს ქულები? საჯებმა. მსაჯებმა. იბატონო. ამ ბრძოლაში ძალიან თანაბარ ბრძოლაში, რაც აღსანიშნავია. მოგებულია
საჯების განყოფილი გადაწყვეტილებით. Თქვენ რას ფიქრობთ? თქვენ? თქვენ არ ფიქრობთ? კაი. თქვენ? ნოდარ! ასრათაშვილი! მე თავიდან ვიდეო ეს იგებდი. ეგიჭიგებდა მაგრამ. მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ნოდარ არ გძოლაზე ვარ. გილოცავ. გილოცავ გამარჯვებას. მე მგონი არც ისეთი ადვილი გამარჯვება იყო როგორც მაგალითად წინა ბრძოლაში მოიპოვე. რას ფიქრობ შენს მეტოქეზე? და რა გორი კმაყოფილი ხარ შენი პერფორმენსით, ასე რომ ვთქვა. მოგესალმებით ყველას აგდამს ეს საზოგადოებას. მადლობა გიხდით მობრძანებისთვის. პირველ რიგში დაუვიწყე ფიქიდან რომ ძალიან კაი მეტოქაობა გამიწია, კაი მეტოქე იყო და მაგრამ შეუძლია და მოვიპოვე გამარჯობა. წარმატებებს უსურვებ მომავალში მაგბიჩ და მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ კუთხეს და აქედან მინდა მადლობა გადაუხადო ჩემთვის საყვარელ ადამიანს, ჩემ მეორე ნახევარს და მიყვარხარ ძალიან. და მადლობა ამ ორგანიზაციას ასეთი კაი სანახაობისთვის და ასეთი კაი ჯგუფებისთვის რა. მადლობა. გაიხარე, გაიხარე ნოდარ. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებით გავაცილოთ ნოდარ ასრათაშვილი. რა სიტყვით დასაწყისისთვის მე მგონი კაი ბრძოლა იყო. თუმცა წინ ჯოჯოხეთი გველის დამიჯერეთ და სანამ გადავიდოდე მეორე ბრძოლაზე, სადაც დარტყმების ტონაჟიც, წონთი კატეგორიაც, სისასტიკეც ძალიან რესკად აიწევა, მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ სპონსორებს. უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადაუხადო კომპანია ალმას. დიდი ალბათობით ნახავდით ბათუმის ბილბორდებზე გამას რეკლამას. ეს ჩვენი პარტნიორის დამსახურებაა. უღრმესი მადლობა მათ. დიდი მადლობა კომპანია გალას იურიდიულად დაგვალაგეს. უღრმესი მადლობა კომპანია ახალ ხედვას. ისინი ზრუნავენ ჩვენს მებრძოლებზე და ასე ხდება ჩვენ სპორტში, რომ თუ დაიტრავმენ, რეაბილიტაციაში უსასყიდლოდ ეხმარებიან. და რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა ჩვენს პარტნიორს, კომპანია კანტს, წარმოდგენილს ვალხალათი. მაგარი სასმელია, დამიჯერეთ გასინჯული მათ. მაშ ასე, მზად ხართ მეორე ბრძოლისთვის! ოკეი. წონითი კატეგორია 70 კილოგრამი. და მებრძოლი თეთრ კუთხეში ნიკა იუდოვი. იუდოვი მეგობრებო! ამ ბრძოლის შემდეგ მართლა უფრო ბევრად უფრო დაწყებული მიხარ ახლა. ეხა გავიდეთ თვითონ. და დღეს ნიკასთან რინგს გაიზიარებს ტონი აფციაური. ხუბარი საფეხბურთო
კანი აფცია ორი მეგობრებო. მე შეგახსენებთ და თხოვნით მოგმართავთ. ტელეფონები დამალეთ, გადაღება ჩვენთან აკრძალულია. კამერით მომართულ ტელეფონს რინგისკენ თუ დავინახავთ, თხოვთ რომ დატოვოთ დარბაზი. ამიტომ ტელეფონები დამალეთ, თხოვთ. ماشي ასე, მე ბრძოლი თეთრ კუთხეში. ნიკა იუდოვი მეგობრებო. ნიკა არის 21 წლის. იწონის 65 კილოგრამს. მისი სიმაღლეა 173 სანტიმეტრი. და მისი რეკორდი გამასრინგზია. 1-1-ზე ნიკა იუდოვი. ნიკა სმედოკე. ტონი აფციაური. არის 27 წლის. ასევე 65 კილოგრამი. მისი სიმაღლეა 175 სანტიმეტრი და მისი რეკორდი გამასრინგზია 1-0-ზე ტონი აფციაური. დაიწყება ახლა ბრძოლა და ნახოთ აბა როგორი ბრძოლა. ამ ბრძოლიდან აი მაგარ ბრძოლა, მაგარ ბრძოლა რაც ქვია, აი მაგას მოველოდი. ეხლა რინგოგონა ჩაივლის. დავაცადოთ რინგოგონა. ო, ჩვენც ახლა დატენილები ვართ, რადგან საოკეთ ძალიან ძალიან მაგარი წვილი არის, შეიძლება ძალიან მალის დამთავრდეს. ბრძოლა არ არის გამორიცხული, მაგრამ ჩვენ ველოდებით, რომ მთელი სამი რაუნდი იქნება ჩვენს წინაშე. აი, პირველი რაუნდი, კი, პირველი რაუნდი იწყება, რეფერი მისა ნიშანი და დაიწყო პირველი რაუნდი. იმედია კლინჩი არ გააფუჭებს ამ ბრძოლას. იმედია, იმედია. იმიტომ რომ აი ესეთი პოტენციალი აქვს, რომ კარგი თქვი. ჩვენც ველოდებით ახლა, კი, ჩვენც ველოდებით ახლა ფეთქებს. გამოწმებენ ახლა დისტანციას, მე ვძვარო დაიწყო ტონი შეტევა. აი ძალიან წინ ვარდება, ამაზე დაჭერა შეიძლება, ჩვეულებრივად იდუმო რომ დაიჭერო, როცა უტევს წინ ვარდება. აი დიდნაბიჯს ატყას და ჩანს ეგრევე. თითქოს კარგი დგომია. მაგრამ წინაზე მისი მოწინააღმდეგე ამან არ გადაარჩინა, იმიტომ რომ აი ესე მიდიოდა ბრძოლა წინაზეც. მოწინააღმდეგეს აზიანებდა, უფრო ადრე ვიდრე მოწინააღმდეგე დააზიანებდა მას. კიდე დაეცა მებრძოლეს ნოკდაუნი ჩაიწერა. კეფაში მოხდა. კეფაში ამბობდები, კი, ზევიდან დაარტყა. რეფერი უნდა მოახდინოს ხოლმე. არა, ესე არ შეიძლება, ჩვენ რა თქმა უნდა დაუთვლიან. არ შეიძლება ტაიმაუტი აიღო. მაგრამ დაუთვლიან. ტაიმაუტი არ უგეთ უკას სწორად თქვა, თუმცა ტაიმაუტი აღება მებრძოლს არ შეუძლებლოთ. მართალი ხარ. მანუჩარმა შეაფასა იუდოვი და გადაწყვიტა რომ მართლა ანუ კეფაში მოხდა დარტყმა და დავაცადოთ მებრძოლს 5 წუთი აქვს რომ ეს ზიანი აღედგინოს და გააგრძელოს. გონი აგძელებენ უკვე. კი, რა თქმა უნდა აგძელებენ, მოუბუდი შენ. ეხა ტონი უნდა გაუფუჭებს, იმიტომ რომ თვითონ მე გაუფუჭებს საქმეს თუ კეფაში უკვე. ეფდი, ქულას დააყლებინ და შესაბამისად რაუნდს და ცენტრში დამიდექენ უმიდი ხარ. რაუნდს აზრი დაეკარგება. კი, აი ეს აქ ძალიან ცუდი მუშტს მიყვება, რაზე შეიძლება რომ მისი დაჭერა. კი, მაგრამ ვერ იცით. სხვათა შორის შემდგომ და შემდგომ ვინც იქნებიან მისი მოწინააღმდეგეები? სხვათა შორის უფრო დიდი არ ჩანს ცოტა, თითქოს ერთი წონის კატეგორიით ვბრუნდება. კი, არა, სიმაღლითაც სიმაღლით ხოდა ის, თითქოს ის კითაც არანაკლები ესე ფართე. ოჰო, ეს კაი ორეული გაუშვა, კიდევ აი არ მოხდა. ხტებოდა კეფაში იუდოვს, ეხა დავინახე, მეტყობა ფაქტ. იუდოვი თავს ხრის ხვენ. თავს ხრის ზან და აფციაური არ ჩერდება. არ ჩერდება და მოკნეული ხელი მე ხვდება, კი, მართალია. აი, მაგრამ ორივე დამნაშავეა, მაგრამ იუდომა თუ არნა ჩაწიოს თავი ეგრე. ეგ ჩვეულებრივ შეიძლება ნოკდაუნა ჩაითვალოს, ტექნიკურ ნოკდაუნა. კი, ცოტა როცა შეტევაზე გადმოდის უკეთ, ანუ მაგ დროს ზედმეტად ხანდახან ხრის, აი ახლა ზუსტად თითქოს აიცილა, მაგრამ ძალიან ქვევიდან შევიდა. აფციაური. სტოპ. იდეა დაიჭერა ორივე ხელი და ისევ თაზე იქნება. აი მიდი არ გაჩერდება ის ბრძოლა ასე აი ამ თავის პირის მიზნით. იმ კეფის კეფაში მოხდა. დავახნევოთ ჩვენი მებრძოლები. იცი რა, იმ დონეზე შესულები ვართ უკვე როლში რომ თითქოს ვერ ვამჩნევ რომ კეფაში ხდება. იქიდან გამომდინარე რომ თავს დაბლა ხრის, აი ხო გამორჩნახავთ, კი. აბა ნახოთ, აი ხრის. ესეც მომეწონა. და ახლა მოკნეულ მუშტს რა თქმა უნდა. აფციაური არის კა, აი ხა ესა, ის დაწმები შეიძლება წავიდეს კეფაში, თუნდაც ესაც. ხო, ეს უკვე შეიძლება. ჩვენ არავის მხარეს კიდევ ერთხელ ძალიან გთხოვთ,
ხოვნა არის ჩვენ არავის მხარეს არ ვიჭერთ ხანდახან არის ხოლმე კომენტარებში რომ თითქოს ვიღაცისგან ვიხრებით არავითარ შემთხვევაში ჩვენ გვინდა კარგი ბძოლა ჩვენ არავის მხარეს არავისკენ თუ თქვათ რომელიმე აა დასრულდა ბრძოლაში გამარჯვებულია ტექნიკური ნოკაუტით ვინაიდან მეტოქემ უარი თქვა ბრძოლის გაგრძელებაზე ტონი აფციაური მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ ტონი ბრძოლა ჩაატარა თავის პირველი ბრძოლა ზუსტად ერთი წლის წინ ბათუმში და მოგების სერიას აგრძელებ ტონი ანუ წინა ბრძოლა ძალიან სანახაობრივი იყო ვერ ვიტყვირო ეს იმას შეედრება სანახაობრიობით თუმცა შენშენი გასაკეთებელი გააკეთე გააჩვენე პროგრესი დარტყმის ძალას მეტად მოუმატე მიუხედავად იმის რომ 5 კილო დაიკელი 6 ოკეი კი ბატონო. რა სიტყვი ბრძოლაზე? კმაყოფილი ხარ შენი გამოსვლით თუ არა და ზოგადად გეგმებიც რო გაგვიმხილო. მოგესალმებით ყველას მაყურებელს. პირველ რიგში წაგება მოგებამ, დიდება ღმერთს. მე რა ვიცი, უკეთეს ბრძოლას ველოდი, ომს ველოდი მე. მოემზადე ამ ბრძოლისთვის მოკალიან მოკვდი. ცოტა ისე გძნობ თავს რო ასე ჩატრილი არის ეს კაპი შეუძლია გამოიხოს რაც ვივარჯიში ამ ბრძოლისთვის იმიტომ რომ ჩხუბს ველოდებოდი და რა ვიცი მსაჯი მაგისთვისაა რომ გადაწყვიტოს თუ რაღაცას ისე ვერ ვაკეთებ სპორტულად მსაჯმა უნდა გადაწყვიტოს არა კიდე მებრძოლმა და მსაჯები აქ მაგისთვისაა მე მსაჯია ვარ მე მებრძოლი ვარ ჩხუბში ვარ და ჩხუბობ და დალში რა ვიცი ერთი წელს პაუზა აღარ მექნება სრაზუ მინდა 2-3 თვეში წავალ ირლანდიაში ლაფატკას დაუბრუნდები მუშაობ სტროიკა და რა ვიცი ამ თვეში კიდე ჩამოვალ და ვიღაც მომიძებნე ვისაც სისხლის ყურს და ვისაც ომი უნდა. გემშვიდობებით ყველას და დიდი მადლობა რომ მოხვედით. მადლობა შენ ტონი რომ დაგვიბრუნდი. ნაღდან მოგიძებნით შენაირვე სისხლის მოწყურებულ მებრძოლს და დავთქმებით კიდევ ერთხელ თქვენი ბრძოლით. ტონი აფციაური მეგობრებო. Маша ასე. მზად ხართ ბრძოლისთვის შიშველ მუშტებზე. იმის გარდა, რომ შიშველი მუშტებითაა ეს ბრძოლა. ცალკე ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ვუმასპინძლებთ ამ ბრძოლაში სპორტსმენს თურქმენეთიდან. მე მგონი ეს ცალკე მისასალმებელია. და გადავიდეთ უშუალოდ ბრძოლაზე. ეს ბრძოლა შედგება 60 კილოგრამში. და მებრძოლი თეთრ კუთხეში გიორგი უტეხი კალანდია. ფასაშორის მე მგონი ეს უნდა მოხდეს როდესაც ვიდეო გიორგი კალანდია მეგობრებო მას მომზადებით შემდგომ მან ნაბიჯი რა თავის წონაც დაიწყო როგორც და დღეს გიორგისთან რინგს იზიარებს ხესრეთ Гощано! Скорее, а, так, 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 так,
Ეს რეტონჯანოვი მეგობრებო. მაშასე, ერთზოლა 60 კილოგრამში. სპორტსმენი, ჩემსგან ხელ მაწნივ, ანუ თეთრ კუთხეში, გიორგი კალატია. უტეხი. არის 21 წლის. არის 60 კილო. მისი სიმაღლე 172 სანტიმეტრი. და მისი რეკორდი გამასლინქცია. 1-3-ზე გიორგი კალანდია! მისი მეტოქე, ხესრედ გოშანოვი მეგობრებო, არის 26 წლის, იწონის 60 კილოგრამს, მისი სიმაღლეა ასევე 172 სანტიმეტრი, და მისი რეკორდია გამას რინგზე 1-0-ზე და რაც აღსანიშნავია, პირველი ბრძოლა მან ასევე შიშველ მუშტებით ჩაატარა. ხესრედ გოშანოვი მეგობრებო! უი, როგორ დაგაუჩნდა დუკა, ეს ბრძოლა შიშველი ორმაგად დასაფასებელი და ამავე დროს საკმაოდ სახიფათო. ადგან შიშველი ხელებით ყოველი დარტყმა თან გიორგი კალანდიას ბალანსი ყობს. ფიზიკურად უშემატყიროს, მაგრამ ჩვენ გვინდა კარგი ბძოლა, ჩვენ არ გვინდა რომ იყოს ტრავმირებული, იყოს კარგი ბძოლა და ასე ბძოლას არ ქონდა ტრავმა. საუკეთესო გამოიმარჯოს. მაგრამ ვიტყვი რომ კალანდიას უფრო მეტი კონტური მასა ეკვა და უფრო მაღალია. მაგრამ ჩვენ გვახსოვს მაგალითები, როცა მსგავსი რაღაც ყოფილა, მაგრამ ბუბი როგორც ისე ვერ გაიგებ რომ როგორც აი გაზია დამოკიდებული კი. ო რა თქმა უნდა. და პირველი რაუნდი პირატესობა. პირველი რაუნდი იწყება და უნახოთ რა შემოგთავაზებენ. ეს არის ჩვენი მესამე წყვილი და რა შემოგთავაზებ ჩვენი სტუმარი და ამავე დროს კალანდიაც. წავიდა პირველი რაუნდი დაიწყო. მემარცხენე მემარჯვენე კიდევ ერთხელ. ამოწმებენ დისტანცია ზომავენ. ხელები კარგად აქვს შემოჭული, ანუ თითებს არ შლიან ეს სახიფათოა. ეფერი შენიშნოს მიცემდა მაგაზე. კარგი შეტევა და კლინჩი სამ თავი შევარდა და თქოს ეთკინავაი. თქოს კი. ოჰო, რა ძლი, რანაირი ხმა ქონდა გაიგე? კი. გოშანოვის დარტყმას თანში რანაირი ხმა ასდიოდა. კარგად მუშაობს კლინჩი, მზად არის კლინჩი. სხვათა შორის და ფიზიკურად ძლიერია. კი, როგორ ჩაკეტა და აქედმოარტყა კალანდიას. კი. ჯერჯერობით აი ზუსტად ამის გამო გოშანოვი იგებს შემიას. აბა დისტანცია პირველი რაუნდის პირველი პერიოდი დაცვით სტრატეგიაში გადავიდა, ხა უკან მიდის, თავიდან წინ მიდიოდა. ცირა კარგი დგომი აქვს. აი ხა ისე გადავიდა. კი. გოშანოვს კარგი დგომი აქვს. აი ხა თათვანებითაა ბძოლა და ვეორცო. და კი, აო, პირველი დაზიანება აქვს უკვე მარჯვენა თვალზე. ვის? ოჰო, რა კარგი დააწია ხა კალანდიამ. აი დააწია, რასაც თუ ისე შორს გაიწია, მაგრამ მაინც დააწია. კარგი დაბრუნება კალანდიასგან, კარგი შეტევა გოშანოვსგან. კლინჩი გოშანოვი აი აშკარად მოემზადა რა, აი მზადა, აი ტანში თავში ადის ძალიან მაგრა და უტყარებს კიდეს. დიდ ზიანს არ აყენებს. მაგრამ აი აქტიურობა და ქულება ჩაითვლება ეს გოშანოვს. თავა უფრო მაღლაა წია ხელები გოშანოვმა, კალანდიას შეიძლება გამოიყენოს რომ ტანში მოარტყოს. ეხლა უკან დახრა გოშანოვს არ მგონია კარგი. Ну, შეიძლება მალე მოჩება რაუნდი. ხო, შენს დამოკავებას. იმიტომ რომ 19-ი დარჩა 18. გძნობს დისტანცია, ორივე გძნობენ დისტანციას, მაგრამ თითქოს კალანდია ძალიან იხება, ეს ისეთი წამგებიანი მომენტია, რომ ფეხი არ უნდა მიადო და არ უნდა მიეყუდო. 8 წამი დარჩა. კარგი, მაგრამ აი მილიმეტრებითაც დაკვა. დიას კი, კარგი, კარგი დაკვა გაუშვა, პირველი რაუნდი დასრულდა. მილიმეტრებითაც და დარტყმა. კი, თორაი, აი ხა მაინდა ეს ჰაილაიტი მიიღო, ხო? კიდე უკეთ მინდა დავინახო ეს დარტყმები. არა, დაუცველ მუშს მეტი ხმაური დაოვაცია ჭირდება. გამოსწორება შეუძლია ეს გამოსწორება. მაგრამ კარგი ბიჭია. გამოსწორება შეუძლია, მაგრამ სტრატეგია უნდა შეცვალოს. კი, კარგი ბიჭია, კარგად ბრძოლობს, კარგ ბრძოლას გვაჩვენებს. კალანდიაც ცუდი არ არის, რა თქმა უნდა.
კი, ამ შემთხვევაში ქართველია ჩვენიანია და რა თქმა უნდა, მეც გულში მოდგროთ, მაგრამ კიდევ ერთ მომავალს რა ჩვენთვის მთავარი არის კარგი ბრძოლა შემოგთავაზონ და ნაკლები ტრავმა იყოს, რასაც ქვია ისეთი, რომ თქვა ექიმი დაგჭირდეს. მეორე რაუნდი იწყება. ვნახოთ მეორე რაუნდში რა შემოგთავაზებენ ახლა უკვე ჩვენი მებრძოლები. დაიწყო მეორე რაუნდი. ო, კარგი მცდელობა იყო. ეს უნდა შეეცადო. შეიძლება ვერ მოარტყას, მაგრამ მცდელობაა და ითვლება. ოჩახ უფრო მეტ ჯებსაც. პირველ რაუნდში. ოჩა, აი ხლა კარგი იყო. დისტანცია რა კარგად შეკრა, საიდან და შეხოთშორის უფრო მეტად აწეო, ანუ ახლოს ქონდა ხელები უფრო მეტად დაცვით პოზიციაში იყო პირველ რაუნდში კალანდია. ეხლა უკვე შეტავაზე გადადის. შედის ამ კლინჩში და კლინჩში ჯაბნის გოშანოვი. ეხა თუმცა აღარ აძლევს საშუალებას გოშანოვს ისე იმუშავს. მაჩერებს რეფერი, ერთ ხელით იჭერს, მეორე ხელით მუშაობს კალანდია, მაგრამ კარგად იცავს გოშანოვი თავს. ანუ გოშანოვი მზად არის როგორც კლინჩის თუ სამავე დროს დისტანცია. აი, ხო, რაღაცები მოარტყა, მაგრამ ძლიერად ვერ და აჯინა, ასე თქვა. შეხება იყო, კონტაქტი იყო, მაგრამ ხარი როგორ აკაცეული დაცვის თუ ის გოშანოვს? იბატონო. დგომიც კარგი აქვს, სხვათა შორის და სულ ამოზომილ დარტყმას. შვენია ეგა. აი, ეს შეიძლება, შეიძლება წესით ორი ხელით ადო თუ არა. უხა ეგ ანუ ეჭირ ხელი და ეგარ ისე ურტყავდა. ეს რა კარგად დააწია გოშანოვმა, რა მაგრამ არ დაიბნა. კი, კალანდი არ დაიბნა, ეგრევე დაიჭირა. მაგრამ ცდილობა ძალიან მაგარი იყო. უარტყა. ზევიდან არა, პირდაპირ უნდა გაეშვა, ზევიდან ჩაუშვა. შედის ეგრევე, არც ელოდება, არა, გასვლასაც არ ცდილობს. არა, თავს უკვე ხრის დაბლა, არა, კალანდიას ეს არ წარდგება, თავს ნუ ხრის დაბლა. აი ხლა კარგი იყო, უკან გაიწია გოშანოვი და დარტყა, მაგრამ არა, კალანდიას ყვა საკმაოდ ძლიერი არის, ესე ადვილად ზიანს ვერ მიაყენებ. კლინჩი ისევე კლინჩი არიან, თითქოს არ დაიღალნენ, მაგრამ უფრო მეტად კლინჩი შედიან. მეორე რაუნდი ციწურება 7-3. რეფერი მისცა ისევე ნიშანი, განაცალკევდა ის ნიშანი მისცა 2-3 1 და მეორე რაუნდის დასრულდა. ო, ეხლა კარგი დარიგება უნდა მისცეს კალანდიას უკვე ციკლაურმა. ეს რაუნდი თუ ვფიქრობ რომ იყო კალანდია, მე რაღაც ხო რაღაცა არ ვიცი, აი ნუ რაღაცა არ ვიცი. ვერაფერს ვერ ვიტყვი. ხოშიან აი ხლა არის ხოშიან და ხო ხოშიანომა კლინჩით და თვითონ კონცერტებით მუშაობით პირველი რაუნდი და შეიძლება ეს რაუნდიც წაიღო. მეორე რაუნდი უფრო? არა, უფრო პირველი წაიღო, მაგრამ მეორე რაუნდში გარკვეული ქულები აიღო, კი. შეიძლება მეორე რაუნდზე ესე გადაწყვეტა. მე რო ყოფილიყავი. ამ დიასთან ვერტიკალურად შეეცადა და ნოკდაუნის მომენტს მეტად მომატა შეტევას. გადაწონის უფრო მეტად რაუნდს. მესამე რაუნდი დაიწყო. დაიწყო მესამე რაუნდი. ძალიან აქტიურად არის ეხლა კალანდი, ეძებს ეხლა იმ მოძრაობას, ხო? სუმოძრაობს თავს და ესეც კარგად მიხვდება. სხვათა შორის, არა, ეხლა ძალიან აფეთქებული არის, კარგი არის. ესე წაადგება, ნუ ტექნიკური ვარდნა იყო, არაფერი არ არის. არა, ეს არ არის. განაგძონ, რა თქმა უნდა. რა დრომი. იგძნო, აი ეხლა იგძნო გოშაუნოვმა, რომ უკვე ძალიან აფეთქებული არის, კი, კალანდია. რაც თავარე კონტრ დარტყმაზე არ დაიჭიროს. ანზე რო იმუშაოს. კი, და ხელები ჩამოშვებული აქვს ეხლა გოშანოვს. აი ეხლა ის უბრალოდ ეს ხოჯები. ორიანს აცილებს კალანდია, შემდეგ უბრუნებს გოშანოვი და ასევე აცილებს. ეს უნდა დაისადოს ჩემელებს. კი, დაჭდა. ძალი ჩაჭდა, არავითარ შემთხვევაში მსგავსი რაღაც არ შეიძლება. ამაზე ანიშნებდა ეხლა კალანდია. არ უნდა ანიშნებდეს, უნებლიეთ რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ჩაჭდა, ის უნდა იღებდეს. კი. აი ხლა ის უბრალოდ აი მარჯვენა დატენილი აქვს, ელოდება ხელი ჩამოშვებული აქვს, არ მოურთ. ო, კარგი, აი ეს უბრალოდ აი ეს უნდა გაეკეთებინა მესამე რაუნდი, მისი უნდა იყოს, არა, სპეციალურად ხდება. ქულა უნდა, არა, მესამეზე უკვე ქულა დააკლებს. უეჭველი, თან მე ეგრე განიშნა რეფერი. იყო მე მგონი. ოჰო, კარგი იყო. აი ხლა ჯებში კარგად ხარ, ოჩაჯდეს. აი, კაია. არა, ეს ტექნიკური ვარნა იყო. ეს ამაში კალანდიაც ასე ბრალშო, როგორც ოშანო.
დაწელვა სტილობს თითქოს ბრძოლის ქოშანაა. ანუ იგძნო ორი რაუნდი. ოჰო, კარგი დაუბრუნდა. იხო, ის აი ნაპოლი ეს რო თქვა, ბჭყალებში. კი, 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 1-2-იანი გაუტარა კალამი. კი, და უკვე ზიანიც მიაყენა, არა, ეს უკვე ძალით უარდება, არ შეიძლება მსგავსი რაღაცა. ну арецинаამდეგება ეს აღარეცინაამდეგება კი აღარ იცის რა გააკეთოს ახლა ბოშანოვმა უკან და უკან იხევს უკვე და ანუ დაცვით პოზიციაში დაცვით პოზიციიდან დარტყმასაც ვერ არის 10 წამი დარჩა 8 შენიშნა მისაცემი ახლა უკვე სულ მალე დასრულდება ხოლმე მესამე რაუნდი დარტყმათა სერიები ჭირდება უნდა აი მორჩა სამ რაუნდის შემდეგ ფიქრობ ხო მეოთხე რაუნდს დაამატებ შესაძლებელია ვნახოთ მსაჯთა კოლეგია რას გადაწყვეტს ბრიად ძნელი დასათვლელი ბრძოლა ჩემი აზრით ბრიად ძნელი დასათვლელია სამწუხაროდ არ იქნება მეოთხე რაუნდი. მე ბრძოლებს მაშინ საუბრობთ. ხო, ჩაიჭვით დაისურები. და მიბრძანდით საჭთან რომ გამოვაცხადოთ ვინ მოიგო ეს ბრძოლა? აი, უნდა დაუჭიროთ ხარო. იყოს მოდით მებრძოლები მსაჯთან. მაშასე. სულ მცირე უპირატესობით. ამ ბრძოლაში მსაჯებმა გადაწყვიტეს რომ მოიგო თქვენი აზრი მითხარ. აბა ხალხის აზრი არის უკვე. ამ ბრძოლაში მცირე უპირატესობით გამარჯვებულია სპორტსმენი შავკუთხიდან ხეზრეთ კოსჯანოვი! აი მე მეოთხეს დავამატებდი ნახდათ, თუმცა მსაჯები ყველა არ ყავს. ხეზრეთ ქართული არ იცის ხეზრეთმა, ამიტომ რუსულად ვისაუბრებ. ხეზრეთ. Поговорим на русском. Как тебе твоё выступление? Я думаю, оно было посложнее, чем твоё первое выступление в ГАМе. Как ты доволен сам своим боем и что скажешь о своём сопернике? В первую очередь я хочу уважения моему сопернику. Этот бой, да, было тяжелее, чем первый. Потому что последние недели у меня грипп, вот это все у меня не было. Я недоволен своим боем. Я надеюсь, в дальнейшем буду показать еще лучше, чем сегодня. Спасибо, кто болел за меня. Камарджоба! Хезрет, спасибо тебе за прекрасный бой. Удачи, не болей больше. И до скорых встреч, я надеюсь. Хезрет Кожанов, мегобребо! Машасе, мегобребо! Цавицьот, цота, кидевци. Меминда, диди мадлоба, гада ухадо, чуэнс, партнер дарбазепс. Valhalla Fitness, Royal Fitness, Warrior Tbilisi's. Am darbazebshi Kamas. Mebrzoleb sheudliat sruliat usaskidlot moemzadon, rogorc teknikurat, aseve fizikurat da beor sva aspektchi rats mebrzos chirdeba. Aplodismentebi chvens partnyorebs.
ასევე მადლობას უხდი გუდიანის გუნდს. რავი, მე მგონი კალანდიამ რაც იბრძოლა აშკარად დაეთყო გუდიანის ხელი მას. მაგარი ბრძოლა იყო. და ასევე რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა ბათუმი ფაით აკადემიას. სათხარდ ბიჭებო. მაგარი დახმარება გაგვიწიეს ამ ივენთის მომზადებაში უშუალოდ სპარინგები მათთან ჩავატარეთ აწონებები და ნუ კაროჩი მაგარი კლუბია ბათუმი ფაით აკადემია. მაშასე შემდეგი ბრძოლა ავწიოთ ტონაჟი! ავწიოთ წონითი კატეგორიაც! მაშასე ბრძოლა 84 კილოგრამ წონით კატეგორიაში! და მე ბრძოლი თეთრ კუთხეში! მერაბ! ტარზანა! იაშვილი! აბა, უნდა ხო ჩემს სახელს როგორ ტარზანა! მერაბიაშვილი! და დღეს მერაბისთან ჩვენ საბურავებს იზიარებს ზაზა გაბუნია! ზაზა გაბუნია! ბატაშორის სულ დამავიწყდა ეს ვაჟკაცებიც შიშველ მუშტებით იბრძვიან მეტი მეტი აპლოდისმენტი დაუაცია საჭირო მაშასე მებრძოლი თეთრ კუთხეში მერაბ იაშვილი ზედმეტსახელად ტარზანა არის 21 წლის იწონის 84 კილოგრამს მისი სიმაღლეა 186 სანტიმეტრი там მისი რეკორდი გამას რინგზე 1-1-ზე მერაბიაშვილი მეგობრებო მერაბის მეტოქე ზაზა გაბუნია არის 26 წლის იწონის 82 კილოგრამს მისი სიმაღლეა 175 სანტიმეტრი და მისი რეკორდი გამას რინგზე 0-2-ზე ზაზა გაბუნია დავიწყებთ. დაჟე 11 სანტიმეტრით უფრო დიდია გაბუნია იაშვილი. მაგრამ უფრო მეტი საშუალება ექნება რომ კორპუსში იმუშაოს, ხოთაშორის ეხლა რომ დაგახედო არ არის ისეთი სიმაღ, ანუ იმ დონეზე ვერ სიმაღლის ხობა იმ ხელა არის. ხობა ხო არ იგრძნობა? შეიძლება ასევე ხელების სიგრძესაც მნიშვნელობა აქვს, ვისრამდე ხელა წტომი აქვს. შეიძლება დაბალი იყოს მებრძოლი და უფრო დიდი წტომი ქონდეს, ძალიან ბევრი ბრძოლა ყოფილა ეგეთი, ძალიან ბევრი. არიან ადამიანები მეტი უფრო დიდი მკლავები აქვს ხელები. ცოტაც და დავიწყებთ. პირველი რაუნდი. ფაით. წავიდა. ისევ მემარცხენე მემარჯვენეს ბრძოლა არის, კარგი ჯები. ოჰო, კარგი აპერკუტი, კარგი აპერკუტი. უკვე ხო იცის რა აპერკუტი. უკვე ხო, რაღაცა იმ თუმცა რო ურტყავს ძალიან ღიარჩება, რო გადაატაროს. აჰა, უკვე ნოკდაუნი. და უკვე დაზიანება. ფათაშორის თვითონ იაშვილი შეიძლება ზიანდებოდეს ახლა სისხლის გამო თუ გააჩერებს. ეგ არ უნდა გააჩეროს სისხლის გამო. თუ ძალიან წამოვიდა სისხლი კი. წამოვიდა ესე იგი ეშულმა ძლიერ დაარტყა და შეიძლება თვითონ კონდეს. არა, სისხლი უკვე არის, პირველი სისხლი არის, კი. ხო და მაგას ვამ, იაშვილი შეიძლება ხელი კონდეს დაზიანებული. კი, კაი ჰუკი იაშვილისგან. და შეიძლება ეხლა ვერ გძნობდეს იმ დონეზე, იმიტომ რომ გახურებულზე. აი ესე რომ იქნება სანღია ყბა, ნიკაპი ღიაურჩება იაშვილს, ეს რომ გამოიყენოს და ოვერჰენდი მოისროლოს. გაბუნია, ჩემეზეც შედეგს ნახავს. ხო, ამ მომენტში არის. არა, აშკარა დამოა აქამდე იაშვილია კონტროლებს ბრძოლას.
რაიჯები და დაამაგრებს. ოჰო, кай ჰუკი დაახვედა, თვითონ გავარდა ეშველი, მაგრამ აგძელებს და ნოკდაუნს ჩაუთვლიან ახაც. ახაც ნოკდაუნს ჩაუთვლიან. თუმცა არ თვლირო ძალიან ზიან. რაღაცნაირად ხისტადი ის. არ თვლირო ძალიან ზიანდება აკაბუნია, მაგრამ ნუ ისე რეაგირებს და ეს ზოგადად ყოველთვის ითვლება ნოკდაუნად. ცოტა თავს. კი, ან არ რეაგირებს მოძოლი შეტევაზე. შენელებული კადრია თითქოს. ანუ დაიღალენ. ხო, აი თითქოს უფრო წონა მეტია და უფრო ძლიერი დარტყმები უნდა გქონდეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტათი შენელებული კადრი არის. მე რავის თითქოს ნუ არ ვიცი. აკრეთე ხო რა პრობლემა აქვს, არ ვიცი, რაზე მიუთითებ და თვითონაც არ არის აქტიური, აი თითქოს ელოდება და ჯები და ეს ჯები და აგდო. 3 4 5 6 7 8 აგძელე. ფაი. ჯები დავარდა და აგძელებს ისე. ეს რამდენი ნოკდაუნი იყო? 3 იყო ერთ რაუნდში თუ 2? 2. მე რამდენს დავითვალე იყო? პირველი არ ჩაუთვალეს ხო ნოკდაუნი? თუ არ ოცნები არა. იმიტომ რომ თავში ზიანი მიიღო მაგ დროს. პირველი რაუნდიც დაასრულდა. ცოტა გაუგრძელდა შეტევა, მაგრამ არა. ზაზა მიიღო ზიანი. გაფუნია და დაფრთხე საერთ სისხლისგან, რომელიც თავიდან კი თვალებზე თუ ეფარება არის, მაგრამ ეგ მიზეზი არის, ეხა უნდა. მინდა უთხრა ის რომ საკმაოდ ძნელი არის შიშველი მუშტებით. აჰა, ხა კამერით როგორ არა ჩვენებენ იაშვის, ისე დაიყო რა. გოლ არც იწება, არც ახლოს განანა, გოლ კუთხეებში. ისე დაიყო რა. შემიშინდებოდა. მეორე რაუნდი იწება. თან არწება მეორე რაუნდი და ნახოთ რა იქნება მეორე რაუნდში. როგორ თან დატონილო ხაბერები. ძალიან ჩვენ ეს ისეა რა გი. ხომ საკმაოდ გაიწევა. სამწუხაროდ. მაგრამ აი მე შემართებას უყურებ მერაბისას და ძალიან შემართებით არის რა აი. მაცა მერანიც ასე დატენილი მერაბიცია შვილიც ასე თქვა ტანკებით არის. ასე ვთქვათ, ბოქსის წესებს არა, რა უნდა მეთქვა, ბოქსის წესებს არ გვევს და მიდის აი ეს რა კარგი ჰუკი იყო გაფორმება, ბოქსებს არ გვევს და მიდის საპირისპირო მხარეს, როცა უნდა იარო, მაგრამ შედეგ მაინც ისიგებს, ისიმარჯვებს ჯერჯერობით, უბრალოდ ის ჰუკი რაც მოხდა უცბად ასაიდან. ხო, ხელებს რა ვთქვი, გახსოვს, ხელებს რა ვთქვი, გახსოვს, სისხლი წამოვიდა, ესე ძლიერად ურტყავს მეთქი თავში. და სავარაუდოდ ხელები სტკივა ეხლა იაშოს და სხვათა შორის შეიძლება ეს გამოიყენოს არ ვიტყოდი ახლა რა არ თქმევინოს თავში ეგეთ რაღაცას არ ვიტყოდი მაგრამ შეტევისთვის უნდა გამოიყენოს ცოტათი შენელდნენ კი და ოუ სერი არის ახვანი გაადენინა აი ეხლა ისევე ჯეპით თვითონ ჯეპით ცუდი არა საკმაოდ ხო საკმაოდ ძლიერი ჯეპიც აქვს და ისედაც დარტყმა აქვს მერებს მაგრამ კარგად უძლებს ჯერჯერობით ზაზა კარგად ჯერჯერობით იცავს თავს აი არ არის ისეთი აქტიური ჩემი აზრით უფრო აქტიური რო იყოს მერე იყო მხოლოდ იაშვილი ფაქტიურად 40 წამი დარჩა 40 წამი დარჩა რა ცოტათი მეტად რო იაქტიუროს ახლა ზაზა არც კი აჩვენეს სამი რა მეორე რაუნდის დასულამ დარჩა 24 წამი 30 წამი ეფეს ფრილად ნუ რაც მიდიოდა ბრძოლა იაშვილს მიყავს ბრძოლა შენელებული არ მართალია, მაგრამ ძალიან საინტერესოდ მიდის. აი, ხისტი დარტყმებით მერავი ფონს გადის, უფრო ძალიან ძლიერი დარტყმებია. აი, ახლა კიდე შეარყია 10 წამი და 10 წამი კი 5 წამი. ოჰო, როგორ დააწია.
თავს როგორ ამოძრავებს გაგონია რომ არ მოხდეს ა და დასრულდა მეორე რაუნდი აი მესამე რაუნდი უკვე მაინტერესებს იქნება ახლა მესამე რაუნდში უფრო მეტად თითქოს აქტიურები უნდა იყვნენ და შესაბამისად მითითება უნდა იყოს კუთხიდან ის რომ მარტო ის დაყვებით უნდა გავიდნენ ფონს უნდა იყოს სიჩქარეც იმიტომ რომ ბოლო გადამწყვეტი რაუნდია ბოდიშით მე შემეშალა არასწორი რაუნდი მივეცი მესამეა მარტო მაგრამ მახო რას ფიქრობ? მესამე რაუნდია. შეიძლება ეს წესი და რიგით ჭკვიანო რა თქმა გამოიყენოს მე რა მაგრამ მეტი ზიანი აქვს ზაზას იგებს ჩემი აზრით რა თქმა უნდა ჩემი დაცვით დაიბრძოლოს და ცოტა ისე ხო რა აი ნუ მე ვიტყოდი რომ უფრო აჩვენოს მაინც ფეინტები და აფიქრებინოს მაინც გაბონიას რო შეუტევს თორე თუ საერთოდ არ შეუტია და ეს გაბონიამ გაიგო აქეთ გაბონიამ რო შეუტიოს ისთვის უარესი იქნება შეიძლება მართლა ზიანი მიიღოს ახლა გაბონია თვითონ არც თითოს თვითონ შეტევას მეს რთულია, მეს დარტყმები ხდება რომ შედის. აი ეხლა. ოჰო, აი ეს უკვე ისე დარტყმა იყო, რომელმაც ასე თქვა აგრძნობინა წააბორძიკა. მოტრიალდი. ჰეი. თოგაჩელა. ფეხსამოსი კი შემთხვევით გაიხადა ზაზას, მაგრამ უმალო ჩაიცვა, ისო ტექნიკური ანუ ხარვიზე აღმოხრულია. მესამე რაუნდის წუთნახევარი დარჩა. აქტიურობს გაბონია ისევ არ აქტიურობს. მერაბს ეს აწყობს, რადგან ისედაც მეტი ზიანი მიაყენა და თითქოს და უფრო რა თქმა უნდა ეს ჩვენი ის არის პირადი ესე რომ თქვა შეხედულება, მიყავს რაუნდი, პირველი ორი რაუნდი მიყავდა მერაბს, მესამე რაუნდის მიყავს, აი ნახე, აი 1-2 დარტყმა ისეთი ძლიერი დარტყმები აქვს, რომ ზიანს აყენებს ეს ჩანს, რაც მთავარია და არ სჭირდება ისეთი აქტიობა, ისეთი მოძრაობები და სიჩქარე რომ თქვათ ჩვენ ანუ საჯებს რა აფიქრებინოს ის რომ სჭირდება რასაც ქვია მოძრაობა. ანუ 1-2 დარტყმა ზიანს აყენებს. ეს ახლა ცოტა მოუყვა შეტევას არც დილეს ბოლო პერიოდში. კი, აი ზუსტად მაგას. ნუ მოგებული აქვს მის სკუაში აზრი, ნუ ეგეც ვეთახმა. კი. ალბათ. ფათაშორის დაიღალნენ, მაგრამ ნუ არ ძალიან ისეც არ ეთყობათ, მაგრამ მაინც რა თქმა უნდა დიდი წონა აქვს ახლა. მეტი 86 კილოგრამია ხო? თუ არა. უუ, ეს დარტყმა რომ მოხვედროდა ხა ბუნიას სახეში. კაპა მოვარდა. ფაი. ეგრევე გავუკეთეს. კაპა. ეგუნა მეფიქრე, მეთქი არც გაწმინდა და არც გაწმინდეს. მაგრამ არავის. ეს გამა არის ეს ანა. ეს გამა არა, არავშავს. გამას რინგზე ბაქტერიები არ არსებობს. ოჰო, კაი შეგვიძლია. კარგი იყო, ეხლა ზაზასგანაც კარგი იყო. აი ეს ჭირდება ზუსტად. ფათო მოხდა, ეხა იაშულს და ვერ ხვდება გამო. კი, ეს ჭირდება ზაზას, უნდა წავიდეს წინ. არა, მესამე რაუნდის დაასრულდა, არა ეს იაშუს ბოლოს. აპლოდისმენტები ბიჭებს ასეთი სისხლიანი ბრძოლისთვის. მაგარი ბრძოლა იყო. მოусმინოთ ამ საჯების ვერდიქტს. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ. ჩვენ მოსაწონად დაგვიდეს ეს სანახაობა. დავაწყნარო ტარზანა! აპლოდისმენტები! ბაშასე, ამ ბრძოლაში საჯების განაცხადებით გამარჯვებულია მერაბ ტარზანა იაშვილი!
შესანიშნავი გამოსვლა, უსასტიკესი აგრესია, დაწყება საერთოდ აღსანიშნავია ცალკე. როგორ მოემზადე ამ ბრძოლისთვის მერაბ და ზოგადად რა გეგმები გაქვს? გაუშვებს უყელას. ყველას დიდი მადლობა რომ მოხვედით და თქვენით ამ ლაღმაზის სახაობით და მადლობა მინდა მოუხადოს უყელას, ვინც ამ დროის განმავლობაში გვერდით მიდგენ ერთი წუთითაც კი. უყელას დიდი მადლობა და უყელას დიდი მადლობა ვინც ახახართ რომ აი ესე გვერდში გვიდგახართ. გაიხარე ტარზან, შენ გაგვიზიარე შენი ემოციები. მოგესალმებით ყველას. ფერაბი ვარიაშვილი. რავი, ჩემი შედეგები უკვე დავდე და რავი მივახციე ჩემსას, რისი მიღწევაც მინდოდა და აგერ კიდე ჩემი ძმა და ჩემი მეგობარი მეხმარება ამ მომზადებისთვის დანიფაროიას ერთი მაგარიტაში. აი კაც მინდა დიდი მადლობა გადაუხადო რომ დღეს აი ესე მაგრა დამაყენა რინგზე და აი ესე მაგრა მამძოლა. ყველაფერი არის ამის წარმატება და რავი ცი ამის დახმარებით მოვედი აქ და ამის დახმარებით მოვიგე დღეს. დიდი მადლობა ყველას დაცემისთვის და მომწერებისთვის. გავაცილოთ აპლოდისმენტების კუხილით მერაბ ტარზანა იაშვილი. სანამ ტარზანა ბომოქროს და ჩვენ წინ წავიწიეთ, მე მინდა მოგახსენოთ რომ ჩვენი შემდეგი ივენთი Gamma Legend, რომელზეც ლევან ციკლაური დაიცავს კამარს, ასევე შიშველ მუშტებზე გურამ სულაბერიძესგან. და თუ შეძლებს ხო ეს დაიცავს თუ არ დაიცავს, ჯერ არ ვიცით. და ბევრი კიდე სხვა სიურპრიზი გელი ჩვენგან უკვე დაგეგმილია, ჩატარდება 21 სექტემბერს და ბილეთები გაყიდვაშია. ამიტომ წინასწარ შეიძინეთ, დიდი ალბათობაა რომ ადგილები არ დარჩეს. ასევე მინდა დავაანონსო რომ გამა გამართავს გრან პრის მხოლოდ შიშველ მუშტებზე, რომელიც მოგებულიც ჩაი ჯიბებს 25000 ლარს. ამიტომ თუ მუშტები გეკავება, თუ გინდა რომ ამ რინგზე შენი შესაძლებლობები გამოაჩინო, ჯერ კიდე გააგდრო რომ დარეგისტრირდე ჩვენს ვებგვერდზე gamafc.j სექცია want to fight და გამოცადო შენი ბედი. ვნახოთ ვინ მოიგებს 25000 ლარს. ბრძოლები ჩატარდება მხოლოდ შიშველ მუშტებზე. ეს გრანპრი გასტანს სამ შეჯიბრის განმავლობაში, დაიწყება მე-16 ფინალით, გაგრძელდება მე-8-ი, ხოლო მე-8 ფინალით, მე-4 ფინალით, ხოლო ნახევარ ფინალი და ფინალი ჩატარდება ერთ საღამოს. კიდევ ერთხელ, ხოლო შიშველი მუშტებით და რაც თავარია, არსებულ გამას მებრძოლებს იგივენაირად როგორც ახლებს შეეძლებათ რომ მიიღონ მონაწილეობა ამ გრანპრიში. ამიტომ კიდევ ერთხელ, თუ თავს მებრძოლად თვლი, ეს შესაძლებლობა მე მგონი არ არის გამოსატოვი. რავი, საქართველოში ამ ჰონორარზე მე არ გამიგია რომ იბრძოდნენ. გაქვთ ეს საშუალება უკვე გამასგან. რა სიტყვით? მაშასე, გადავიდეთ შემდეგ ბრძოლაზე. წონითი კატეგორია 60 კილოგრამი. და მებრძოლი თეთრ კუთხეში გიორგი სისხლიანი პუშკინა თათიკაშვილი.
გიორგი პუშკინა ქართიკაშვილი მეგობრებო. დღეს გიორგისთან გაიზიარებს რინგს მისი სეხნია გიორგი შურისმაძიებელი ბიბილური. მეტი პროექტი ფრაბზოლა აქვს როგორც ვიცი 5 გამარჯვება გიორგი რევენჯ ბიბილური მეგობრებო. ა დაიღალეთ დაუკარეთ ტაში რა ხდება 10 სანტიმეტრის სიმაღლის უპირატესობა სპორტსმენი ჩემს განხერმარცხნივ გიორგი პუშკინა თათიკაშვილი არის 20 წლის იწონის 70 კილოგრამს მისი სიმაღლეა 175 სანტიმეტრი ხოლო მისი რეკორდი გამას რინგზე 2-3-ზე გიორგი თათიკაშვილი მეგობრებო მისი მეტოქე შავკუთხეში გიორგი ბიბილური იგივე შურისმაძიებელი არის 23 წლის იწონის 70 კილოგრამს მისი სიმაღლეა 186 სანტიმეტრი და მისი რეკორდი მუშტი კრივში 5-4-ზე გიორგი ბიბილური მეგობრებო. დაიწყება სიმაღლე ვიცით 185 ბიბილურის იმდენში ვიცით ეს სიმაღლე. დაიწყება ალბათ კიდეც პირველი რაუნდი ახლა სულ მალე დაიწყება და ორი გამოცდილი საკმაოდ გამოცდილი მებრძოლი დაიწყებს უკვე ბრძოლას, შემოგთავაზებს დარწმუნებული ვარ საკმაოდ ცეცხლოვან და კარგ ბრძოლას ბათუმის ცირკის რინგზე. აუყვეთ რინგოგონას. გავაცილოთ რინგოგონა, მაგრამ და დაიწყოთ პირველი რაუნდი. ნაკურებლის ბრძოლის დაწყება სურთ უფრო. ზაქარ პირველი რაუნდი და წავიდა. პუშკინა ანუ თათიკაშვილი ბევრად უფრო დაკონტული ჩანს. ოჰო, ეს კარგი მოუქნია ახლა ბიბილურმა. მარჯვენე მემარცხენეს. კი, უკან ფეხი გაქნევა, ეს რომ მოხვედრო და ბიბილურის არგუმენტი მათ face to face ქონდათ ამ ბრძოლებს, როგორც კაი მოარცხა. ახლა თათიკაშვილი ძალიან კარგები მოარცხა. საკმაოდ კარგი. ისევ კამბექს აკეთებს. დაიჭირა, კი. ისევ კამბექს აკეთებს, აგებს. კი, დაიჭირა თათიკამა. კი, დაიჭირა, საკმაოდ ცეცხლოვანა. აი, ძალიან მაგრა დაიჭირა. გაგძლეს. ბიბილურმა ახლა ტემპს უნდა დაუკლოს და სანამ ვერ ამოიჩნობს სწორ დარტყმებს, არ უნდა შეუტყვი. აი, გაჩერდა ახლა ელოდება მის ქმედებას. არა ისევ და თათიკაშვილმა მაგრა იცის ეს მამაბზორის წაყვანა და როგორც ამბობდი უფრო კუნთოვანი მას აქვს აი უკან წასვლის დროს ბიბილური რჩება დაუცველა ეს აი ზუსტად აი ხლა ორჯერ აცილა აი ჩეკუკია კი ორჯერ აცილა მანუ დაელოდა როდის იმედია იგივე არ განმეორდება ეხა იმედია მართლა აუ ოღონც არა ოღონც ახლა დაუჯერო იგივე მეორდება აუ კარგი რა აა ამას არ მოველოდი ამას არ მოვა რა კარგად მიყავდა და ისე უგებდა მოწინააღმდეგეს ისე სამწუხარო თათიკა ძალიან კარგ მდგომარეობაში და პოზიციაში იყო და ჯანზე იყო, მაგრამ აი მე ერთმა დარტყმამ და დაწყვიტა ყველაფერი. აუ ძალიან ველოდებოდი სანახაობრივი ბრძოლას, იმიტომ რომ ორივე ძალიან მიყვარს, ორივე ძალიან მომწონს და აი ძალიან გული დამწყდა. ბიბილაც ძალიან მაგარი არის თათიკა. მიაზე თათიკაშო ძალიან ისაა მოუწევს თქვენ და ამ ფორცებს და იმიტომ ამას ეს ორი მოგება
4 დამარცხება იქნება, ასე დამარცხება ყველაფერს სამი დამარცხება შეგვაქვს. და ძალიან გაუკვირდება ამ სიტუაციიდან ამოსვლა. აუცილებლად კი მოუწევს ძალიან ბევრი მუშაობა. ჩვენ მულოცავთ რა თქმა უნდა ბიბლუს ამ ბრძოლაში. ძალიან კარგი მდგომარეობა შეიძლება იყოს. ტექნიკური ნოკაუტი, ვინაიდან მეტოქემ ვერ შეძლო ბრძოლის გაგრძელება. გამარჯვებულია გიორგი ბიბილური. ჯურის მაძიებელი. გიორგი, გილოცავ კიდევ ერთ გამარჯვებას ნოკაუტით. ეს უკვე რიგითი მესამე, მე მგონი, გამარჯვება ნოკაუტით. რა სიტყვი? ისე თავიდან არ წაგივიდა, მე მგონი, ბრძოლა როგორც გეგმავდი. სერიოზული, ასე ვთქვათ, შეფერხება დაგხვდა გზაზე, თუმცა მერე ამოქაჩე. რა სიტყვი ზოგადად, როგორი კმაყოფილი ხარ შენი ბრძოლით? მეტოქესე დაგვითმე ორი სიტყვა და გეგმებზეც გვიამბე, რას აპირებ? მოგესალმები ყველას. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, გულშემატკივრობისთვის. გენაცვალეთ ყველას გულში. ვიცი რომ ძალიან ბევრი გულშემატკივრობდა და ყველა სათითაოდ მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხად. გულში ხართ ყველა. რა შეეხება ბრძოლას? საკმაოდ კარგი წინააღმდეგო გამიწია. არ მოველოდი მართლა ასეც. ძალიან კარგი დარტყმა გავატარე სხვათა შორის. პირველი ასეთი დარტყმა გავატარე გამაში ჩემი კარიერის ისტორიაში. ოჩა გიორგის მართლა ძალიან ძლიერი ბიჭია. მე აქამდე ვთქვი, საკმაოდ პრინციპული დაპირისპირება ქონდა და ვისაც კი შევხედრი ვარ გამას რინგზე, აქვე ვამბობ, რომ ყველაზე ძლიერი ბიჭი იყო. წარმატებები მას მომავალში. მადლობა ყველას ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, ისევ ორგანიზაციას და გონი უკვე წინა სატიტულო ბრძოლაც მეკუთვნის. საკმაოდ უნდა დავწინაურდე წესი და რიგით რეიტინგში, მინიმუმ მეორე მაინც უნდა ვიყო და ველოდები შემდეგ ბრძოლას. ყველა მებრძოლს წარმატებები და ორგანიზაციას, რა თქმა უნდა, ყველა გულში ხართ, მიყვარხართ მაგრად. დიდი მადლობა შენ გიორგი ასესნის სანახაობრივი ბრძოლებისთვის. ცოტა გაგვიხანგრძლივე სანახაობა, ჩემი თხოვნა იქნებოდა. პირველი ბრძოლა რაღაც 7 წამში დაამთავრა, ესეც დიდხანს არ გაგრძელდა. ჩვენ გრძელვადიანი სანახაობა უფრო გვიხარია, ნუ მე პირადად როგორც მინიმუმ. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებით გავაცილოთ გიორგი ბიბილური, გიორგი თატიკაშვილი. წინა საჩემპიონო ბრძოლაზეც გიორგიმ როახსენა. დავფიქრდებით, შევხედავთ. მე მარტო არ წყვეთ, გამა მთელი დიდი ოჯახია, გუნდია, ამიტომ დავაანალიზებთ სწორად ბრძოლასაც შევხედავთ და როგორც მოგეხსენებათ რეიტინგებში ნახავთ ცვლილებას ჩვენ საიტზეც და გიორგიც მიიღებს ახლო მომავალში სათანადო შეთავაზებას. დიდი ალბათობა იმაშიც შეიძლება იყოს, რომ წინა საჩემპიონო ბრძოლა შევთავაზოთ. თუმცა ჩვენ წავიწიოთ კიდევ წინ. ძალიან ხوار დაიღალეთ. წადით სახში თუ დაიღალეთ. მე ხო არ გაიძულებ აქ ყოფნას. აუხმაურდეთ! აუხმაურდეთ, იმიტომ რომ დამიჯერეთ ეს ბრძოლა ნახდათ ღირს თქვენი ოვაციების. თუმცა სანამ ამ ბრძოლაზე გადავიდოდი, მე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო კომპანია Cashberry-ას, რომელიც ჩვენ ზმანზე უზრუნველყოფს. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო Hotel Alliance. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ბევრი მებრძოლი ჩამოყვავს უკვე საზღვარგარეთიდან. ჩვენ პირველ ნაბიჯებს ვაკეთებთ საერთაშორისო დონის ორგანიზაცია რო გავხდეთ და მებრძოლების მასპინძლობაში, უცხოელი მებრძოლების მასპინძლობაში გვეხმარება Hotel Alliance. აპლოდისმენტები ჩვენ სპონსორებს ხოთ. ხოლო ჩვენ კი გადავიდეთ მეექვსე ბრძოლაზე. ეს ბრძოლა შედგება აბსოლუტურ წონით კატეგორიაში და მებრძოლი
თეთრ კუთხეში პატა იასონა ბერიკაშვილი. Sona, Berikashvili. Ay Sona. Maybe I'm interested. Ay Sona, Berikashvili. Didi bodishit, magurebelo bada bodishit. Badas metoke. Mebzoli, Azerbaijanidan. Svatashoris. Mas, tken hardcore MMA-shi nakhavdit ugve. Kenan გულიევი მეგობრებო. მებრძოლი, ჩემსგან ხელმარცხნივ, თეთრ კუთხეში, პატა ტაისონა ბერიკაშვილი არის 45 წლის. მისი წონა 93 კილოგრამი. მისი სიმაღლე 180 სანტიმეტრი. ხოლო გამას რინგზე ის კი დებიუტანტია. პატა ბერიკაშვილი მეგობრებო. პატა სმეტოკე. სპორტსმენი აზერბაიჯანიდან. კენან გულიევი. არის 26 წლის. ზონის 93 კილოგრამს. მისი სიმაღლეა 189 სანტიმეტრი. და ის გამას რინგზე ასევე დებიუტანტია. კენან გულიევი მეგობრებო. ამ მომენტში წესებს ეკითხება ჩვენი ოფერი. მალე დაიწყება ბრძოლა. დაიწყო ბრძოლა, აბა ნახოთ. შეუტია ეგრევე ბერიკაშვილმა გულიევს და კლინჩი, აჰა, კლინჩი შევიდა ეგრევე და იცის დებიუტის მიუხედავად გულიევმა იცის რომ ხრებით მუშაობა და კლინჩი მუშაობა შეიძლება. კაიჯები, კაიჯები არ ჩქარობს, კაიჯებს იქნება. კაიჯებს იყენებს, სიმაღლეს იყენებს, ანუ ოვერჰენდის ფრთელობა იყო. სხვათა შორის ბერიკაშვილი ძალიან კარგად უტევს. წარეშენი, წამითაც არეშენია, არ უფთხის. უბრალოდ უყურებს და ირჩევს დარტყმებს. რას შეუძლია. ნახტომში ჰუკი მარცხენა, იხრება. ტაისონი, ამიტომაც ქვია ტაისონი, ტაისონივით. ტაისონის მაგვარი სტილი აქვს გადახრებით და დაბრუნებებით სავარაუდოდ. კაია, კაია. აი ხელები და კრენჩაობით იცავს თავს კენანი და კეფაში ხვდება ახლა. კეფაში ხვდება ახლა. ეს შეამჩნია რეფერიმ და აძლევს დროს რო აღედგინოს კენანმა, გულიევმა. მედია ეს ბრძოლა ესე არ მორჩება და იმედია გაითვალისწინებს მოწინააღმდეგე. კარგი, ეს ზუსტად ტაისონი იყო, დარტყმა ჩახრა ოვერჰენდი. თუმცა ეხა თვითონ მოხვდა გზაში ბერიკაშვილს დარტყმები. კლინჩი შედიან ორი ხელით ეჭერს გულიევი და თავს ხრის ახლა დაბლა. სტოპ, ბრეკ.
გააშველს კარგად იცავს ხოთ შორს გულიოვი თავს მანდამის პირდაპირ ეს ოვერჰენდი მოხდა მაგრამ ხელით წაართვა ძალა დარტმას ოჰო თითქოს მიიყვანა დარტმამდე ხბამდე მუშტი ძიმე წონა თავისას შრება ძიმე დარტყმებით უნდა ძალიან მაგრა იჭუბა ბერიკაშვილი ჩემი აზრით ახალგაზრდა ბიჩს 45 საა ბერიკაშვილი და ძალიან დიდი სხვაობაა წოვანებაში ხათა შორის 19 წელიას ხოლობებიც არიან ამავდროულს კი 45 წელს კაცი ესე ჭუბობს ვაჰა კიდე და კიდე და სვა და არჩერდება არჩერდება კიდე მიიყვანა და 10 მეტად თავს დავლახრის მაგრამ აი პანიკაში ჩავარდეთ ხო სკული პირველი რაუნდი დაასრულა პანიკაში არ ჩავარდნენ უბრალოდ დაკარგა სტრატეგია არა ეთყობა ეთყობა სხვათა შორის მაგრამ ძალიან კარგად მოუმატა ბერიკაშვილმა და აი მაკვირებს 45 წელს კაცი რა მაგრა ჭუბობს მეწონა არის, მაგრამ ძალიან კომფორტულად მოძრაობენ და კარგ სანახაობრივ ბრძოლას ბაჭებიან. აიყო ტანში და დაუბრუნა ბერიკაშვილი. თავს ხრის დაბლობულთ, პატა ხრის დაბლა თავს. ხო, ძალიან ხრის. შეტევისას ტაისონა ტყუა დარქვია, ეგეთი სტილი ხო. ო, რა კარგი მაჭონა და რა კარგი დაუბრუნა ბერიკაშვილი. კარგი იყო ძალიან. გულიემა ძალიან მოულოდნელი მოიქნე, პირდაპირი ზუსტი სტრაფი. აი ჰუკი დაახვედა, ხუ დაახვედა რა გასვლისას მოარტყა. ელოდება ახლა გულიევი კი ელოდება. გულიემა უნდა მოუჭრა, გულიემა კი უნდა მოუჭრას, ბერიკაშვილი უნდა მოუჭრას გზა თორ დაყვება, დასდევს და გზა უნდა გადაუჭრას, ფეხი უნდა გადადგას უფრო ადრე. აა და ხეჩე უტია გულიევმა და კლინჩი შევიდა ბერიკაშვილი. ორივე ხელს უჭერს ჩემი აზრით ეხ გულიევი შენიშნა არის ალბათ მისცემ. აი ხლა კარგი ჯები იყო. კარგი ცდილობა, მაგრამ აი გულიევი უცნაურად იხრება. აი ხა ორივე ხელს იყენებს, რომ დააჩეროს მოცინავდაგი ჩემი აზრით. და ხო ყველა. Стоп, брат. Не держи, не держи двумя руками. Фрейд. Ого, რა დისტანციიდან აწყობინებს. არჩერდებიან ყველა საგულისხმო ის არის, რომ მიხვდა უცნაურები არიან და 45 წუთში ახსენე, მაგრამ სუბუქი წონებია. აი რა კარგად იყენებს ტაისონისტას გადახრები და ამოსვლები. ოუ, კარგია ბერკოტი იყო ეს. ტანშიც კარგად გაუშვეს, ხოთაშორის გულიევმა მოარტყა, მაგრამ უპასუხა პაატამაც. ნეტა ტაისონი როგორ ფორმაში ეხა რამდენი ტაისონი? ჯეიკ პოლთან ჩუკი, ველოდება და ნახოთ როგორ ფორმაში იქნება. აი, აგერ ბერიკაშვილი გვაჩვენებს რა შეუძლია. აი, ოუ, აი გაატარა. აი, ნახე როგორი დაყმა გაატარა ჯები? კუბერიკაშვილმა? კი. მიუხედავად იმისა, რომ ხარი დაახვედრა და დაცვითოს დადგა, რა კარგი ჩხუბი რა ტექნიკურია ძიმე წონებისთვის. და დარტყმისას, ნუ არა, დაყვა თითქოს არ ეტყობა, ხო? ბერიკაშულს. მეორე რაუნდი ცრულდება, 5 წამი დარჩა. ალბათ არც არაფერი არ მოხდება და შესაბამისად მეორე რაუნდიც დასრულდება. არა, კარგი დარტყმა მიაყენა ეხლა ბერიკაშულმა რაუნდის მიწურულს, აი ბოლო წამს. ეფაზე იყიდებს ხოლმე არავითარ შემთხვევაში ყურში მოხდა თუ არ ავწდები. ასე რომ გონი პრეტენზია არ უნდა ქონდეს გულიევს. ჰაილაიტებში მოხდა. რადგან მე როგორც დავინახე, ნუ ყურში მოხდა. მესამე რაუნდი უკაც რა ვარ, მესამე რაუნდი იმედია უფრო მეტად სანახაობრივი იქნება. არ ვიტყოდი რომ ეს რაუნდი ვერ იქნება. მესამე უფრო სანახაობრივი იქნება. იქიდან გამომდინარე რომ გადამწყვეტი რაუნდია, ერთ-ერთი გადამწყვეტი. თუ რა თქმა უნდა მეოთხე არის. გულიევს რო როგიცებს პირდაპირ გვერდზე გადიო, უკან გადიხარ, გვერდზე გადიო და კი ზუსტად აი ჩორ შენიშნას აძლევს. შესაბამისად პაატაც ახლა მიიღებს შენი ანუ
შენიშნავს და იმედია ამას გამოიყენებს. მესამე რაუნდი დაიწყო. ოჰო, დაიწყო მესამე რაუნდი. კაშულმა, ჯერ კარგად დაუფერი, კარგად გაუ. ესე მგონია რომ დასაწყის იმდენად არა, მაგრამ ბოლოსკენ აფეთქდებიან. არ ჩერდება. ატასგან ველოდები რატომღაც მაგას. სუტას მოძრაობს, სუა მოძრაობს და სუ იცავს თავს. კი. რა მაგარი მებრძოლი არიან. აკამდე სად იყო ბიჭო? ფოთაშორის კარგი მის წონაში საკმაოდ კარგი ბიჭები ელოდებიან. აი რა ხდება, როგორი ხდება, როგორი ცილებს დარტყმებს. აი ხო, კი, აი თავის დახრა არის. თუმცა ჯერჯერობით რაუნდი თქვა თუ გულიევისკენ მიდის, იმიტომ რომ კი უფრო მეტად, კი, იმიტომ რომ თავს რო ხრის, კი, აკონტროლებს გული. ყველა რაუნდი ესე წავიდა, დასაწყისში ვერიკაშვილი უფრო აგებდა, ბოლოში უფრო ეწეოდა წინანდინეს. თუ არ ჯაბნინდა საერთოდ. ჩემი აზრით, ჩემი აზრით, ძლიერ დარტყმებს, ძლიერ დარტყმებს გულიევი დიდ ვერ ატარებს. შენი აზრით? კი, მაგრამ აკონტროლებს, ნახე, აკონტროლებს თავს ხრის დაბლა. აკონტროლებს მაგრამ ეს ისეთაც მაღალია გულიევი და თავს ხრის დაბლაა როგორ არ ჩერდება 1.3000 არა აქვს ის მომენტი რომ აი არ გამოვძდის უფრო მეტი არ გამოვძდის მაგრამ მაინც უტევს ეხლა ჭკვიანურად იქცევა გულიევი ჩემი აზრით იქცევა საკმაოდ ჭკვიანურად იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ დარტყმის დროს პატა თავს ხრის დაბლა მიდის დაბლა ვერ ხედავს არიელს დარტყმის ცენტრისა და შესაბამისად გულიევი ანი აი როგორც ის ზევიდან მუშაობს კარგად აი ჯები მაღალია ესე და აი აცილება ბერეკაშვილის აი ჯებით კარგად მუშაობს. აუ, კარგი დარტყმა იყო ახლა პატასგან. შეაქანა ვარჩევაც გულიევი. გულიევიც კი აი ზუსტად რაც უთხრეს მაგას. 25 წამი დარჩა მესამე რაუნდის დასრულებისა. აი ბერიკაშვილს ჭირდება აი აბსოლუტურად ჭირდება. კი, აფეთქება ჭირდება. აი ბოლო აფეთქება კონც ზუსტი დარტყმა. გულიევიც რო ვიყო არ ვიქნებოდი ბოლომდე ის დაწუნებული ჩემს თავში. აუცილებლად. აი კარგად მუშაობს ახლა მოძრაობს კარგად გულიევი. რინგზე მოძრაობს არაძლევს იმის საშუალებას რომ აი დარტყმის არეალში გაუჩერდეს წინ. ძალიან კლინჩი და ახლოს შედის ბერიკაშვილი, მაგრამ ხალხო გვიანია რა ბზოლა მორჩა თუ მეოთხე რაუნდი არ დაამატეს. დასრულდა. დასრულდა მესამე რაუნდი და ვნახოთ. იცი რა, შეიძლება ეხლა დაანიშნოს. მაგრამ არ ამგონი. რატომღაც. ნახოთ, არ ამგონია რო ეს დაანიშნოს. ნახოთ საჯების ვერდიქტი რა იქნება ამ შემთხვევაში. აპლოდისმენტები შეხვდეთ ჩვენს მებრძოლებს. გაგდათ. ამ ბრძოლაში გამარჯვებულია მსაჯების გადაწყვეტილებით კენან გულიევი! გულიევი! მოგესალმებით, ბატონო, მისი ასაკიდან გამომდინარე, ნუ აი ძალიან დიდი პატივისცემა ჩვენგან. კენან! მე მინდა კენანის მეტოქე, აპლოდისმენტებით რომ გავაცილოთ. ეს კაცი 45 წლის არის და დღეს რა ბრძოლაც განახა. ბევრი 20 წლის ბიჭი ვერ შეძლებდა ამას. თუმცა კენანს მიულოცოთ გამარჯვება, კენან. გაგწიბე გრუზია, გაგწიბე გამა, იგაგწიბე ვიგრაშ კულაჩკე. გამარჯობა, გრუზია. Мне очень понравилось в Грузии. Грузия прекрасный город, очень красивый. Я здесь впервые. И хочу вернуться снова и снова с помощью вас, Гам. Можно я скажу своему сопернику спасибо? И, пожалуйста, можно ему аплодисментов? Он 47 лет! 47 лет он меня чуть не уронил здесь. Представляете, какой он камень. Из-за тебя, из-за таких, как он, пенсионный фонд будет увеличивать возраст Грузии. Спасибо вам большое. Мне все понравилось. Бой был для меня трудный, честно скажу. Хоть я и готовился, тренировался. И в скором времени я хочу вернуться. Предоставьте мне возможность. Спасибо всем, публика. Хорошего вам вечера.
Следующий бой дерется мой близкий брат Эмин Алескеров. Я желаю ему удачи и передаю эстафету ему. Всем спасибо. Кидай вертхел, аплодисменты обидгавацилот, чё они мерцолеби? Нагдат, нагдат, зам, зам, цалки ахсанишне уя. Пата, перикашулис, физику реформа, да брзоли сунарианоба. Ормоцта, хутиц лиса, эскац ту ормоц да шуиди. Азриара, крамдец лисам гелия, базариара. И батон, санам, гада уйдодет, шемдек, брзолазе. Ак, эртадамианс, камо цуэвасурс. Цупака, гитве в рингзе. Уиз камо цуэвасурс, мобзанди да камо ацхаде. Камо и цуе. Камарджоват, ойлас, могу салмевит. Ухрмеси мадлобак, ойлас, ак мобрдзане виствуис, да титуол спортсменс, асэвэ гамас организациас, ухрмеси мадлоба, эсэц санахао виствуис. Рог... Гайхаре. Рогор цвици, чема коллегам, мэ ютубери вар, чема коллегам, гамоитвия, тависи коллега ютубери. Маграм, верми иго мизган пасухи, да армин даро эспиронеба даутово нацхэн. Арафери пирадули, убрал спортули интересия, да рави мило гело деби гамас рингзе, Георги Ахалкацу ело деби гамас рингзе. Ту мигрев чемс гамоцвевас, ме аквар гинц хишишвели хелевит, ай ритиц гинда. Вело деби шенс. Мило, вело деби шен пасухс, ра, арафери пирадули, спортули интересия убрал. Ай исети жиния да жилка, ай... Велас мадлоба имиствис, ро эсет санахаубас эсребит да თქვენ დიდი მადლობა რო აკეთებთ ამ ყველაფერს რა. Рави мило гелодები რა. Мадлоба ძალიან დიდი. Ухрмеси мадлоба თქვენ, თქვენ ხალხო. ჩვენ ერთად ვქმნით ამ სანახაობას, ჩვენ საყვარელ საგიჟეთს. Გამოწვევა დაფიქსირებულია, თუ მიღებული იქნება, ვიცხობა! Машасе, ме шуйде брцова, цонити категория, отх мозда отх килограммам де, ме брцоли, тетр кутхеши, Ника Пурнучиани! Бурнучиани, мегобребо! Ника Сметоке дрес! Асеве, спортсмени Азербайджани дан! И даубрунда гамас рингс! Эбил! Хамма! Алескеро! Арлескеров и Мегобрево! Машасе, спортсмены, чем Ганхелмат смил, Георгий, подышит Ника Бурнучиани, Арисоц Тексит Лис, и цены сотхмоздаут килограмм, миссис Симахлия А сотхмоздарова сантиметри, миссис рекорды Гамас Рингзия, Эртинолзе, Умагреси да устрапеси нокаути. Миси Медоке, Эмил Алескерови. Зен мецахелат Хамма. Арис 27 წლის. Итонис 88 килограмм. Миси рекорди. Асеве гамас рингзия. 1-0-ზე.
ემილი არის ერთ-ერთი ყველაზე სანახაობრივ ნოკაუტის ავტორი. ბექფისტი. აპლოდისმენტები! დაიწყება ახლა ბრძოლა, სხვათა შორის დავამატებ ეს ვიცი ემილზე, რომ გამოცდილი MMA-ის მებრძოლია. გამოცდილი MMA-ის მებრძოლია. ჩვენ MMA-ის მებრძოლი უკვე ყავს ერთი ადამიანი და ეს უკვე მეორე იქნება, რომელიც გამოცდილი იქნება MMA-ის რინგზე. შესაბამისად, პირველი რაუნდი ახლა დაიწყება, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. გამოცდილებას ნებისმიერ სპორტულ ღონისძიებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის და გამასთვის. აბა შევხედოთ როგორ წავა. ემილმა მახსოვს წინა ბრძოლაში ალესკეროვმა კლინჩი გამოიყენა პირველ ორი რაუნდში. საკმაოდ არასანახაო ბრძოლა იყო, სანამ ყველაზე სანახაო რო ბექვისით არ დაასრულა ბრძოლა წამიერად, წამში. და ვნახოთ ახლა რა იქნება მისი მეორე ბრძოლა, რა იქნება. როგორ კლინჩი შეუძლია, მაგრამ აი სტრატეგიული სტრაიკინგი მისგან კარგად არ მინდა. აი ხაც იგივე სტილოს ფაქტიურად კლინჩი შედის და კლინჩი უნდა მოწინააღმდეგე დაღალოს. ერთი ხელით. ხა ორივე ხელს იყენებდა. და აჩერებს კიდეც რეფერი. არა ფრთხილებს უბრალოდ. ისევ კლინჩი, აი ესო, მივხვდი ხა ემილის ალესკეროს სტრატეგიას. შევიდეს კლინჩი, არაფერი ისეთი აა წეს და არგვიო ერთ წამით. ორი ხელით. ხოი. ე ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ წესებს უკვე. აი ხა უკვე აი ხლა კარგი ხო? ხშტების გაცვლას იწყებს გაცვლა. აჰა, ეხა უკვე ჩანს ბრძოლა. ხა უკვე ხოლოდ კრინჩი ნახა ალბათ, დაინახა ალბათ, რომ კრინჩი ეგეთი ეფექტური არ არის ამ მოწინააღმდეგესთან. და ემა, ნუ ცოტა ხანი მოიქნია და ეხა ისე კრინჩი და გასვლისას მაინც ხელებს იქნებს. ზიანი აქვს თუ არ ვწდები ეხლა. ბურნუჩიანს ზიანი აქვს. ბურნუჩიანს კი. საფეთქელზე წარბზე ერთი წუთი და აი ზუსტად ეხლა კარგი დარტყმა გაატარას. როგორც ხედავთ ბურნუჩიანს ალესკეროვმა ძირშავი და პარტერზე და გილიოტინას უკეთებდა ალესკეროს, ანუ MMA-ში უნდა დაფინიშება ბრძოლის. ამის გამო საკმაოდ დიდი ხო, ფულა შეეძლო წაერთნა ჩვენ. ხო, ორზაური გქონდა ჩვენ თავის დროზე და უკან არიხებს ალესკეროვი, არიხებს უკან, კიდე უტევს, არ ჩერდება, ნოკდაუნი განიცადა როგორი თან და არიხებს უტევს აქეთ კიდე. აი ეს არის მებრძოლის სული. აი ხლა კარგი დაუბრუნა ალესკეროვმა. არა, საკმაოდ კარგი და აქტიური ბრძოლა არის, აი პირველი რაუნდის 30 წამი დარჩა. და აი შედიანს. კარგი დარტყმა ხლა ბურნუჩიანისგან. ბურნუჩიანისგან და ამავე დროს ალესკეროვიც კარგად უბრუნებს არაფერს ზურგით, აი ხლა უნდა გამოიყენოს ეს ბურნუჩიანმა. კარგი, აი ხლა ერთი დარტყმა, აი ხლა იგივე მიიყარა, გაცვალეს დარტყმები. საოცარი იყო ხლა პრიალიც, კინაღამ გამოუვიდა. გაუღიმა ხლა ბურნუჩიანმა, მოდიო. გამოიწვია, მიიღო კიდევაც დარტყმა. არა, პირველი რაუნდი დასრულდა. პირველი რაუნდი დასრულდა. საკმაოდ დატენილია ხლა ბურნუჩიანი. მეორე რაუნდში ეს გამოადგება. უნდა შეინარჩუნოს. ნოკდაუნი რომ არა და ნოკდაუნი იქნება ჩოლება. ნოკდაუნი რომ არა, ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო. ძალიან კარგად აღიგინა ალესკეროვმა ნოკდაუნი. გააგრძელა ისე თითქოს არაფერი. ეხა კიდე ჰაილაითები მინდა ვნახო ამ ნოკდაუნს. აქვს საკმაოდ დიდი ახლა. არა, ნოკდაუნში თვითონ ჩავარდა, თვითონ იყო ნოკდაუნში და რაუნდს წინა რაუნდი ანათითრო არის ბურნუჩენის სასარგებლოდ ან მაქსიმუმ 10-9 იყოს მაინც თუ ჩათვალესო ალესკეროვმა მოიგო რაუნდი. ერთ ქულას მაინც მიცემენ იმას, რა ქვია. ბურნუჩენის ნოკდაუნს. მეორე რაუნდი დაიწყო. მეორე რაუნდი ალესკეროვმა ნახა, რომ კლინჩით ვერ იღებს იმ შედეგს, რაც მას უნდა თავიდან და გადავიდა დისტანციურზე, დისტანციურ სტრაიკინგზე გადავიდა და ეხა ბევრად საინტერესო გახდა ბრძოლა და კარგი 1-2-იანი იყო, არაფერს არ იტყვი და სხვათაშორის ეხლა ცდილობს ბექვის ამზადებს. კი და სხვათაშორის ცდილობს ეხლა ალესკეროვი უფრო მეტად იმ მხარეს იმუშაოს, სადაც
გემატომა აქვს გამოსული გურუჩიანს. აი, ატოპა, ატოპა მაგას. მე შემჩნევია. ნუ არც არაფერი და მაგის გამო. ოუ, ეს ამაზე უნდა ისაჯოს ხა. ესა უნდა ექნებო მუჩიანს. უკვე მეორედ იგივე შეთამაშეს ფაქტურა. პირველი იყო გილიოტინა. გააგზელებინა ახლა ბძოლა. კარგად დგას ალესკეროვი. ალესკეროვი ისე ჭიდაობაში. ორივე ხელთი ხა ეს ჭიდაობა ხო არის? ხო შეკრა ორივე. კი. აბა რა აღარ ახლა გამოვიდა კარგად დარტყმა მიეყენა ბურნუჩიანს. არა, კლინჩიც ამჟამად გონი შენიშნები არ იქნებოდა, შენიშნები ზედმეტი არ იქნებოდა. ხო, უფრო მეტად ფრთხილნი იქნებოდნენ. ეხლა კარგად გადავიდა ალესკეროვი შეტევაზე, ორივე ხელი დაიჭირა. კიდე იჭერს აქეთ ბურნუჩიანმა, კი. უკვე შენიშნა და მალე ქულაც მოვა. უკვე მეორე ჯერზე უკვე ქულას დააკლებს. მეორე ასე მესამე ჯერი გამოდო. მესამე? ნუ პირველად ეხლა გააფრთხილა. პირველად შორიდან აფრთხილა, ბევრ ჯერ სავარაუდოდ. ეხლა უკვე ოფიციალურად გააფრთხილა. აი ეხლა ალესკეროვი ხوارი ეს. ო, არ ვიცი, მაგრამ დარტყმა კარგად მიიღო ეხლა. ბურნუჩიანმა იგძნო და უნდა გააგძელოს ეხლა, არა, კლინჩი აღარ უნდა შევიდეს. ალესკეროვი? არა, ბურნუჩიანი. ბურნუჩიანს არ ეკითხება ალესკეროვი, ალესკეროვი შევიდეს. მისა. მისა. მეორე რაუნდი წაგებული აქვს თუ არ და მესამე რაუნდში რომელიც მალე იქნება, ხო, თუ არ დაანოკაუტა ისე უეცარი ბექფისტით რომელიც თელ ბძოლას ბოლო 9 წამი დარჩა, ახლა თავს არ მოიკლავენ. რატო არ მოიკლავენ? უბრალოდ ჩემეთ დემონსტრაცია. დაღლილები არიან ბატონო. ბატონო. მეორე რაუნდიც დასრულდა. საერთოდ ცეცხლოვანი მეორე რაუნდი იყო. იტყვიან რომ, ნუ, ითქმება ვიღაც ამაინც იტყვის რომ ალესკეროს ორჯერ მოხვდა, ორჯერ ერთხელ მოხვდა გონგის შემდეგ. ისეთ ქულას დააკლო ამ საბურავებს ძალიან ბევრჯერ მოკიდა და ჩამოქარჩა. აბაი ხავნა. ამდენი ადამიანი ხარს უჭერს ნიკას და ოჰო ეგრევე ჰუკი წავიდა. დაიწყო მეორე რაუნდი. კიდე გაცვლები. ოჰო! კარგი იყო. ჯები იყო ხო მე მგონი? თუ არა. ჯები იყო. ჯებით როგორ და ინჩი წავა ეხა ისევ რაც არა რა ერთ რამეში დავწმუნდი რაც უფრო მე ზევით ადის წონა მით უფრო მეტად აქტიურნი და მოძრავნე არიან ვიდრე დავალ წონებში. ნუ ეს ამ შემთხვევაში თოე ზოგადად ეგრე ხო იცი რა არა თუ დაბადებული. იცი ხა ჩვენ სტრიმზე ხა ისეთ რაღაცებს აკეთებენ. საოცარია. ბექფის რომსადეს როგორ ეტყობა. ეხლა იცავს იმ ადგილს ბურნუჩიანი სადაც გემატომა აქვს. ხდება რომ შეიძლება ძალი დაეხურო სამის გამო. ეს შიგნიდან ჯები რამაგარია, შიგნი ჩედის. აო, კარგი მოარტყა ეხლაც. კარგი მოარტყა შეფათაშორის დაღლა ეთყობა თითქოს ალესკეროს. გვავიწყდება, მე მგონია ალესკეროს ფინიში ჭირდება, იმიტომ რომ აუცილებლად ყოველ რაუნდში ერთი ქულა დააკლეს. ერთხელ ნოკდაუნით, ერთხელ წესების დარღვევისთვის, რომელსაც ახლა აღარ არგვებს. და მესამე რაუნდი ჭირდება. დაღლილია ალესკეროს. ფიზიკაზეც ეთყობა რომ წინაზე როგორც იყო მომზადებული, ახლა ეგრე არ არის. 40 წამი რჩება. უნდა წავიდეს ვაბანგზე, სხვა გზა არ აქვს ახლა ალესკეროს. ვაბანგზე უნდა წავიდეს. ჭკვიანურად იქცევა ახლა ბურნუჩიანი, რადგან იცის რომ მოგებული აქვს თუ ესე გააგზელა და ესე დამთავრდა. მე ვთქვი რომ მაინც უნდა შევთიოს, თუმცა შესაბამისად ხო მაინც პასიური არ უნდა იყოს, მაგრამ ისეთი ხო ყოველ შემთხვევაში ბურნუჩიანს არ ჭირდება ნოკაუტი. უნდა რომ აი ქულების გამო ჩართმევის გამო არ მოუგვიონ და აჩვენოს. არა, ზუსტად მაგაზე საკეთებს. ყრის დარტყმებს ახლოს არ უშვებს. ოჰო, კარგი ხო, კარგი იყო ტყეას და კარგად აიცილა ბურნუჩიანმა თავი. კი. ვაა, კარგი იყო ჯები. აი ეს კარგი ჯები იყო, სადაც უკვე სისხლი გამოჩნდა.
და შესაძლოა ცხვირიც გაუტეხა. მაგარი ბძოლა იყო. მაგარი ბძოლა იყო საკმაოდ. ჯერჯერობით ფაითობდა ნაითი ალბათ, ხო ჯერჯერობით. ებები. კიდე ვიხმაუროთ. უმაგრესი სანახაობა გვაჩუქეს ბიჭებმა. უმაგრესი ბძოლა. ამ ბრძოლაში მოიგო ამ უსასტიკეს ბრძოლაში რომელიც აპლოდისმენტებს კიდევ ერთხელ იმსახურებს გამარჯვებულია ნიკა ბურნუჩიანი ნიკა უპირველეს ყოვლისა მინდა ნიკას მეტოქეს რომ აპლოდისმენტებით მივეგებოთ და გავაცილოთ იგი ემინ спасибо тебе огромное за столь зрелищный бой холо рад შეეხება ნიკას მინდა მოგილოცო კიდევ ერთი უმაგრესი გამარჯვება ძალიან კონკურენტულ ბრძოლაში ძალიან გამოცდილ მეტოქესთან რა სიტყვი? რამდენად კმაყოფილი ხარ ამ ბრძოლით? რა სიტყვი მეტოქეზე რამდენად ადვილი იყო მასთან ბრძოლა თუ პირიქით? და გეგმები, გეგმები მაინტერესებს შენი ნიკოლოზ. მოგესალმებით თუ ყველას. მადლობა მოსვლისთვის, დაფასებისთვის, გენაცვლეთ გულში. პირველ რიგში მადლობა სუხდი იესო ქრისტეს. მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. შენ იცი რაც არის ჩემ გულში. გენაცვალე ღმერთ. მეორე რაც შეეხება ბძოლას. ძალიან კაი ბძოლა შემომთავაზა. სიმართლე გითხრათ, არ მოველოდი ესეთ ბძოლას. მეგონა რომ უფრო მალე გავთიშავდი, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ცოტა გავწელე რა. მადლობა ჩემო წინამდებს. მადლობა გამას, მაესტრო, ბრავო. მადლობა ყველაფრისთვის, ამ შანსისთვის, რასაც მაძლევთ. შემდეგში ვეცდები რომ უფრო უკეთესი ბრძოლები შემოგთავაზო და ჩემი რა თქმა უნდა როგორც გითხარი ჩემი ამბიცია არის საჩემპიონო კამფრის მოპოვება 84 კილოგრამში და როგორც თქვი აქამდე ყველა ბრძოლა მაინტერესებს რომელიც კამრამდე მომიყვანს და ასე რომ გენაცვალე აბა ჰე და აბა ჰო მე ვარკეთილი ზემო პლატო ვიცი მიყურე თქვენ გენაცვალე კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები ბიჭებს. მაშასე. სანამ ბიჭებს ვაცილებთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. სამ გამარჯობა. აა, მივასალმოთ. აა, на самом деле грузинская публика очень хорошо болеет. Я наблюдаю, как вы болеете за своих бойцов. За своих футболистов, за своих спортсменов. И вы растете, и это очень радует. Я хочу, чтобы вы также болели за своих, но также мы приезжаем в других стран, чтобы вы как бы в нашу сторону тоже уважение проявляли. Нас уважали, поддерживали. Танго танцуют двое, поэтому два бойца создают бой. Поэтому поддерживайте нас тоже, пожалуйста. Мы здесь один. Аргиши, спасибо, Ихо. Какая терминология его? Да, я здесь год жил, поэтому я Грузию люблю, уважаю вас. Здесь работал, жил. Я 6 раз приехал в Грузию, поэтому она мне как родная. По бою что могу сказать? Хороший соперник. В первом раунде поймал меня, да. Но я считаю, то, что после свистка он ударил, за это можно было минус балл снять. И в мою сторону минус балл тоже непонятно сняли. Считаю, второй раунд равный. Третий, возможно, выиграл. Но что есть, то есть. Мы идем вперед. Все остается здесь, в клетке. Бойцы остаются здесь. Главное за рингом быть человеком. Поэтому, Грузия, желаю вам процветания. Спасибо большое, то, что меня сюда зовут. И я вернусь.
Вернусь, надеюсь, вас порадую. Что смог, что показал, давно не дрался. В общем, всех обнял. Ждем жарких боев. Всем спасибо. Спасибо, спасибо тебе, Амин. До скорых встреч. Маграм! Ах, сахмаурот моведит! Вичхубот, амитом! Аплодисментепс мовитхо! Мадлоба! Машасе! Эрс Зола! Арис Цина са чемпиону! Самоцдат килограмм цонит категорияши! Холо! Санам гадавидоди мебрзолебзе! Мы минда, кому вас хадошем дегирам, камас, ах сакой мог мне до фонди, кама чарити, ромели суперок упирвали схоули са ехмареба, мебрзолебс ромели цдайт рамнен, а да арамарто, чуен, аруарт гулгрилеби, аравис проблеми садми, радкма унда. Зам Беори Халхия, Ромелиц Дамса Хуре, Ромель Целодеба, Дахмаребас. Дачуэн, Ардаучебит, Квердит. Радкмаундат, Куэн Смешеобит, Амитом. Тхоут, Висац, Рамден Ишегит Змият, Эцует, Чуэнс, Гверц, Кама ФСИ, Цертили Дже, Анегреве, Кама Чарити, Цертили Дже. Да висац рамден ише узлия, ковеливе тетри, ковеливе лари, карк сакмезе цава. Диди мадлобаром гвехмаребит, хвела, винц укве шемоитана тави шесазлеблобебис амебртанха, да хвела винц ардар чеба гулгрили. Кама чарити, аплодисментебит, хоут. Асеве, минда гитхат ром гамас, акс тавис гейминг руми, твилиши, мосашвилис, роа номерши. Кава ремонт эт, цан магари сивце шевкменит, амитом виса чхуби гиндат, та дайгалет, ткуэни чхуби, тан лаве травма гуак, ше гудзлия компьютерши, тауцхот эртванец. Падур шен, маграксен юэфси широйцот. Да, асеве, минда гитхрат ром гамас, тавис продакшен гундияк. Хвелам телма сакартвелом шейцно, из харисхи, ромелсац чуен вдебт, да ту гаинтересебс, игиве харисхис. Видео продукти, ткуэн ицит вис мимартот, гама продакшен. Машасе, бдзола! Самоцда ад килограмм категорияши. Ам цхвилчи могебули. Мигев шанс рошебрдзолос. Самоцда ад килограммши чемпионс. Дамебрдзоли тетр гутхэши. Бесо Парджиани. Бесо Парджиани, мегобребо! Да бесо стан дрес! Ринг сизиарепс! Уахо! Цикл!
ლახოტნიკ ლაური მეგობრებო. მერძოლი, ჩემგან ხელმაძნით, მარცხნივ, ბესო ფარჯიანი, არის 25 წლის. მისი სიმაღლეა 185 სანტიმეტრი. მისი წონითი კატეგორია 70 კილოგრამი. ხოლო მისი რეკორდი გამას რინგზე 2-0-ზე, 2 უმაგრესი ბრძოლა. არაერთი ბონუსის მომპოვებელი. ბესო ფარჯიანი მეგობრებო. ვახოცი კლაური, ჩემსგან ხელმარჯვნივ, არის 26 წლის, 70 კილოგრამი, 176 სანტიმეტრი. ვახოს რეკორდი გამას ლინგზე, 3-0-ზე, ვახოცი კლაური მეგობრებო. თითქოს Street Fighter Olympics-ში უნდა გამოსვლა ვახოს ისეთ ფორმაში. რატომაც არა? ადრე არ ქონდა ეს სურათი, ხო, თუ ადრე არ ქონდა ეს ფოტო. აა, ახალი არის? ახალია. შესაძლოა Street Fighting Olympics-ში. იეე, ნახავდი ციკლაურს. სიმაღლეს უპირატესობა როგორ ჩანს ეგრევე თითქოს. ძელი კისერი აქვს იმას თავი. ისოს უფრო დიდი აქვს სიმაღლე. ეს სიმაღლე. ნახოთ რა დონეზე გამოიყენებს ამას. პირველი რაუნდი იწყება ჩვენი მთავარი ბრძოლების წინა წვილი არის საკამერები ძოლების წინა წვილი არის არანაკლები ინტერესი და არანაკლები აქტივობის იქნება დარწმუნებული. პირველი რაუნდი დაიწყო წინასაჭი ეგრევე გადავიდა წინა ხი ეგრევე შეტევაზე. ვახო ეგრევე გადავიდა შეტევაზე. ეხლა ის დარტყმა რომ მოერთხა ისე როგორც საჭირო იყო. უუ და ხდება. აი ეხლა კარგად მუშაობს უკვე კონტრ შეტევაზე ბესოც, აი კარგად, აი სიმაღლე კარგად გამოიყენა, იმიტომ რომ ძალიან დახარა თავი დაბლა. ვახომ ბესომ კიდე აი ზევიდან კარგად იმუშავა რა. აი ეხლა კარგი დარტყმა იყო და მაგარი ჩაუსვა ძალიან. აი ამ უხეს შეხაობაში ციკლაურეთ თავისას იჭერს ასე თქვა, ანუ არი ჩაგრება და აქეთ შეტევეს უტყავს ფარჯიანს. დისტანციიდან უფრო ფარჯიანს აქვს უპირატესობა აშკარა არის ჩემი აზრით. აი მეგონა ხო ან გაჩერებდა ფერი მაგრამ არა ძალიან და თქოს კე სხვანაირი თავდაცვა არა აქვს მას შეიძლება ძალიან გვერდულად მიდის აი ან წორხაზოვნად არ არის ძალიან გვერდულად მიდის საშუალება ვახო ა ციკლაურში რო უტევს კი როცა უტევს ძალიან მარტო ერთი ხელით მიდის მეორე ხელი თითქოს და დაცვაში ფარჯიანი ხა ძალიან ბევრს ელოდება მეგონი არა აი კარგო რეულს უშვებს ხოთა შორის ფარჯი აი მაგასთანებოდი ზუსტად ეხლა ორი რა მაგარი დაცვალეს ეხლა დარტყმები ძალიან მაგარი დარტყმები იყო ორივე დაცვალა მაგარი დარტყმები უბრალოდ ფიქრობა ციკლონ უფრო ძლიერი აუ რატო გაჩერდნენ ეხლა ეკნებოდა შედეგი ზუსტად აი ეხლა ისევე გააგზელეს თითქოს კლიჩი არიან მაგრამ დისტანციური ბრძოლა არის ციკლაურისგან კაი აპერკოტი კაი ტან შემუშაობა ფარჯანისგან ღვიძლია ღია ღვიძ აო თავი აუ კარგი იყო აი ნახე აი კიდე 1 2 3 4 შეიძლება დაასრულოს ეხლა ციკლაური ეს რა დარტყმებს უძლებს როგორ უფრო რაც არის ფარჯიანი აი ახლა კარგ ფორმაში აი ახლა კიდევ ქვედა корпуსი ზედა ეს დამანოკაუტება დაქოს კე 4 დარტყმიანი დარტყმიდან მინიმუმ 3 გაატარა ციკლონმა ფარჯიანმა გაუტარა კოჩა კარგად მუშაობს აი ქიდბექი დარტყმა ქიდბექი დარტყმა პირველი რაუნდიც არა დასრულდება უკვე დასრულდა უუ რა იყო ეს? ეს რა თარკი? აპლოდისმენტების ჩაქახუ კუხილი ჭირდება ასეთ ბრძოლას. ფარჯიანი ახლა ჩაბარ გაუტარა მაგრამ მაესტრომ გვაცალა. ციკლაურმა რა დარტყმებს გაუძლო. თვითონაც დაუბრუნა ფარჯიანს მაგრამ აი ბოლოსში რაც აუყოლა ფარჯიანმა ეგ ეს ნახოთ, მეორე რაუნდი იწყება. მეორე რაუნდი იწყება საკმაოდ აქტიური და საკმაოდ საინტერესო ბრძოლისა.
ამის შემდგომ თქვენ გელოდებათ ერთი კამრის დაცვა და მეორე უკვე კამარზე ბრძოლა, ასე რომ ჯერ კიდევ არაფერი არ დასრულებულა. მეორე რაუნდი იწყება. მებრძოლები უკვე ემზადებიან. Я хем затопиан. Э. Это дадава. Сейчас დაიწყება მეორე რაუნდი. კი, დაიწყო მეორე რაუნდი. შენიშნა უკვე წავიდა უკვე ბძოლა. კარგი, უკვე კარგი მცდელობები აი ესეთი ბძოლა. ეს აჰა, ამოსვლისას ორი ჰუკი გაუტარა ციკლაურ მშვენიერი ფარჯენს. ეხლა მეორე რაუნდში უკვე ელოდება ფარჯენი, ხე? მაგრამ პირველ რაუნდში ეგრე იყო ფარჯენი ძალიან მშელობა. მაგრამ ხში შემთხვევაში გადადიოდე ხოლმე შეტევაზე. ოჰო! კარგი. როგორ გაუხარდა ციკლა? კი, გვინდა. მაგას შეუტია. გვინდა, კი. ეს შეუტია. აი, ძალიან კარგად იჭერს. ეხლა ფარჯენიში ძალიან ბევრი გავიდა. დააკვირდი მახო, დააკვირდი. კარგად იჭერს დისტანციას და თითქოს კლინჩი, ანუ ტანით კი აღარ შედის. იჭერს და ისე ისე. მარცხენა ხელი გამოიყენოს ეხლა. მაგრამ ეხლა ციკლაური კარგად მუშაობს. კი, ეხლა ციკლაური. შესვლისას რა კარგები გა უტარა ციკლაურმა ფარჯენს. არაფრთხილად შევიდა გარისკა და ძარწმუნც მიიღო უკან. ორივე ეს ახლა აუ ძალიან დიდი დაზიანება აქვს ფარჯენს ვარავთები. შესაძლოა თვალი ციკლაური იყო ეგეთი სიტუაცია. კი, აი ახლა ოხო ისევ ტრიალში უნდოდა. ამზადებდა, ამზადიყო. დაასტრაფეთ, ასტრაფეთ დაახვედა. ცოტა არ იყოს ამოცნობადია მისი ეს ტრიალში დარტყმა, იმიტომ რომ სწორედ არ უდგას, მხრი წინ უდგას და შესაძლოა აი ხლა კაცოლის დაკვა და სერია ორივე ციკლაურმაც ფარჯიანმაც კლინჩი შევიდნენ. გახდება ეს რეები გაცვა, არაფერი, ბრეიკი, ბრეიკი რა, არაფერი გახდა, გძლდება ბძოლა. ეს რა მაგარი გასული 10 წამერჩება ეხლა მეორე რაუნდის რაღაცას გულის ხო დასასრულამდე. ორივე დაიყალა, მაგრამ ეს დაღლა არის ზუსტად იმ მუშაობის შემდგომ, რომელმაც ორივემ განახორციელა ძალიან დიდი სამუშაო, როგორც კნიჩი ისევე დისტანციაზე, როგორც რინგის ცენტრში ისევე საბურავებთან. ეხლა კნიჩი არიან და ორივე მუშაობს. ტანში კარგად უშოს ფარჯიანი, ჩემს მეტი უნდა გააკეთოს ეგ. ზნოობს ჩემი. თითქოს თავი უჭირავს ხედვი ციკლაურს, მაგრამ ფარჯიანი ქვედა, ხო, ქვედა კორპუსი კარგად მუშაობს და უნდა გააგრძელოს. ეგეთი უნდა გააგრძელოს. ეგეთი მეორე რაუნდი და იმპულს ვერ გას, ვერ შექმნა და ვერ დააკავოს რა დააზიანა. აი ეს არის სისტემის ბრო. ეს რაუნდი ჩემი აზრით ციკლაურმა უკან წამოიღო, ხო, არა? კი, კი, სხვათა შორის, კი, მეც ესე მომეჩვენა. მაგრამ ჩვენთვის რაც მთავარია, მაგრამ ახო ჩვენთვის რაც მთავარი არის ბრძოლა საკმაოდ თანახმობელი. ესე ჩვენებია ესე, მაგრამ არა, მაგაც 20 ბრძოლა შემოხალოდეს პირველი და მეორე რაუნდი, ხო, მეორე რაუნდი იქნება. მესამე რაუნდისთვის უკვე ჩემი აზრით უფრო მეტად აქტიურები იქნებიან, შეიძლება დასაწყისში რომელიმე დაიწყოს აქტიურად, მე გაჩერდებიან, მაგრამ რაუნდის ბოლოს აუცილებლად ორივე ამოქმედდება, ესე მგონია მე, რადგან მესამე რაუნდია და გადამწყვეტი რაუნდია. არ მომწონს ეს. ენამ არ მიყიბლოს. არ მომწონს ეს საჯობა. მეოთხე რაუნდი. მოსახსნელია საჯობა. მეოთხე რაუნდი მინდა. დაიწყო მესამე რაუნდი. ეხლა ტრიალში ციკლაურმა ისევე მოიდობა და კი, თვალი დახურულია გოთნაო, ეხლა ფარჯიანს. ფარჯიანს კი ეხურება. კაი, შესაძლოა უნდა იმუშაოს ეხლა, ხო? ციკლაურს ექნება ალბათ იმდენი სისხლი მოდით. მიტითება იმისა, რომ მოწმენთა შეხარჯება საკმაოდ, ხო, კარგა დაიცი და კრინჩი შევიდა. პოზიციას პოზიციას აღებას ცდილობს, მაგრამ აქეთ ხდება უფრო მეტესო და აქეთ თავის პოზიციაში მოახვედრა ციკლაურმა ფარჯიანი. აქტივობა სჭირდება, ორივე აკეთებს მაგას. ციკლაური ყოველთვის როცა არის კლინჩი, ყოველთვის მუშაობს. ეძებს ცარიელ ადგილს, სადაც მიაყენებს თქვა დარტყმას. აი ახლა კარგი კარგი მიკრა იყო ტანი და კარგი ორიანი ფარჯიანი. ეს სისხლით საუსი აქ ახლა თო საკე ორივეს. ანაერი ჰუკი ჩაუშვა. კი და კარგი მიიღო ახლა ფარჯიანმა. თავს ხრის ციკლაური და როხრის რთული მოსარტყამია. აა, კარგი იყო ეხლა ციკლაურის მცდელობა. შეიძლება იცი მესამე რაუნდში ყველაფერი დასრულდეს. გული მიგძნობს, შეიძლება ერთმა გატარებულმა დარტყმამ. ის ვიცი რომ ეს რაუნდი ციკლაურისკენ მიდის, იმიტომ რომ კარგი დასმული დარტყმები არ მოურტყავს ფარჯენს ციკლაურისთვის. ეხლა დაელოდა ფარჯიანს ციკლაურმა, კლიჩი დაიჭირა ეხლა მისი თავი.
მაგრამ კლინჩი კარგად მუშაობს, ახლა ფარჯიანი უფრო მეტად ვიდრე ციკლაური, ახლა ციკლაურმა დაიჭირა თავი ფარჯიანის და თითქოს არ ვიცი, ახლა აქედან არ ჩანს კარგად. არა, რეფერიმ განაცალკევა ისინი და ისევე დაიწყო. დაიწყო ისევე ფარჯიანი შეტევაზე არის, აი რასაც მაგას ვამბობდი. ზუსტად მაგას ვამბობდი, ციკლაური დაიხალა. არეშ დაიხალა, აი მარტო ამით შეუძლია მოიღოს. კი, კარგი დარტყმა იყო ახლა ფარჯიანისგან. ორი გაუტარეს ერთმანეთს, აი უნდა ჩვენიენი დარტყმა იყო. ტანში დარტყმა როგორი ეფექტური იქნებოდა ახლა ეს დაღელზა და უტარებს მე მგონი კლინჩში დარტყმას ფარჯიანი. არ უნდა გაჩერდე ეს ფარჯიანი, კი, აი ახლა სახეში, აი სახეში დარტყმა ყოველ ჯერზე. ან მით უმეტ ეს ფოკლიჩის დროს აქ უნდა გადაწყდეს გამარჯვებული. კლინჩის დროს სახეში დარტყმა არის ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა სანიშნებენ. აუ, მესამე რაუნდი ისე დასრულდა, ვერც გავიგე. ეს იყო ომი! ფარჯიანი არ ჩერდებოდა, ხდებოდა და წინ მიდიოდა, არ აინტერესებდა. არ ჩერდებოდა და სხვათაშორის ციკლაურმაც კარგად მიიღო, როგორც დარტყმა ისევე კიდბექი ჰქონდა. ოპა, პირველ რაუნდში ძალიან ძლიერი დარტყმა. კამბექი უბრალოდ არც კი უძნი, არც კი დაბურჯიტებულა, არც კი დანოკდაუნებული. აი ეს არის ნამდვილი გამა. ეს ნახდათ, ეს ორი ვაშკაცი. მე ბძოლია სრული ამ სიტყვით გაგებით. სულით და გულით. ამ ბძოლაში გაიმარჯვა! საოცარ ბძოლაში. არ ვიცი ვინ, ნამდვილად არ ვიცი. Rina? Da? Amrzolashi. Zantanavar. Ulamazes. Ert'er tavar pretendent. Beor bonusze. Gamarjvebuli var. Gamarjvebulia. Sajebis gaqopili gadaqvetilebit. Peso! Bargiani! Bolosi amokacha. Nu kho, metsaru tsoki vinde gamatsa. Metsaru tsoki nambula. Aplodismentebi bichebs! Peso! Shen bevri laparaki ar giqvars vitsi. Bevr sitqvaze მნიშვნელოვანი გააკეთე შენ ბრძოლისას. თუმცა მაინც ოდნავ დაკტანჯავ. ორი ოდე სიტყვა დაგვითმე. მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა ჩემი გული შემატყვირობის და ჩემი ასე გამხნევებისთვის ყველას. მადლობას გადაოხდი გამას ორგანიზაციას. გიგას და ყველას, ვინც წარმომადგენელია. ყველა ძალიან დიდი მადლობა ასეთ კარგ შანსს რომ აძლევთ, ყველას აძლევთ და მადლობას გადავხდი შენ მეტოქეს, ბაღო ციკლაურს, მაგარი ბიჭი ხარ და წარმატებას გისურვებ სულ. შემდეგისთვის კიდე უფრო მეტს მომიზადები და უფრო მეტს გავაკეთე. აპლოდისმენტები ბესო ფარჯიანი მეგობრებო. რიგნეიმი ნახდათ დაიმსახურე, იცოდე. რამე უნდა მოგიფიქროთ უსასტიკესი სახე. უახო. საღოლძმა ნახდა. უმაგრესი ბძოლა. მე ამ კაცზე მინდა გითხრათ რომ არც ერთ ჩხუბში რაც აქამდე გამოიარა ფავორიტი არ ყოფილა, მაგრამ მიუხედავად ამისა ყველას გვაკვირვებდა ყველა ჩხუბში და ამ ჩხუბში მიუხედავად იმისა თუ როგორ დაითვალეს საჯებმა, ჩემთვის გამარჯვებული ხარ ბესოსთან ერთად.
უმაგრესი ბრძოლა იყო და შენი სიტყვებიც მაინტერესებს ძალიან. კი ბატონო, ეს სურათი, რომელიც რემბრანდტის ბევრ შედევრს ჯობია, იმის ამსახველია, რას სილამაზეც და სანახაობას დღეს თქვენ დადგით. დამითმე სიტყვა ვახო. ყველას მოგესალმებით. საერთოდ არ მწყენია, რომ ესო მოიგო. ეს მართლაც მე არ ვიცი, შორიდან სვანაირა ჩანს ეს სისხლის ღრა, ეს ომი, ეს მართლა ომი იყო და თამამად ვიტყვი, რომ ამისთვის შემოვედი აქ და მზად ვიყავი თითეული ამ წვეთისთვის. მე არ ვიცი, ხალხის თვალში ეს ყველაფერი მარტივი და სანახი, აქ უბრალოდ ორი ბიჭი დგას და ერთმანეთს ურტყავს, მაგრამ ჩვენ აქ ძმაკაცური უნდა შევძინოთ ერთმანეთს და ჩვენთვის ცოტა რთულია ერთმანეთს ესე დარტყმები გაუცალოთ და ეს სისხლი ჩავიხუტოთ ჩვენ. უბრალოდ მე მინდა, რომ დიდი მადლობა მოუხადო ამ ორგანიზაციას, რომ ამ ყველაფრის საშუალება მომცა. მე აქამდე მოვედი წვალებით, არსად არ მივარჯიშია, ჩემს თავს ვან ვითარებდი. ეს ყველაფერი, რაც მე აქ გავაკეთე და რაც ვაკეთებდი, ჩემი შესაძლებლობები იყო, მხოლოდ ჩემი თავის და მხოლოდ ჩემი იმედი მქონდა. უფლის, რა თქმა უნდა, და მადლობა ყველა ადამიანს, ვინც მე გვერდში მედგა. დღეს აი აქ ჩემი სეკუნდანტი არ იყო, რა, უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოახერხა მოსვლა. ჩემ ნიკას მოვიკითხა ვაკედან, ის უნდა მდგარიყო აქ და მე ამ ბრძოლას წავიგებდი. მადლობა ბადურას, ჩემს გვერდში იდგა, მამხნევებდა ბადურ, ჩემი ძმახა. მადლობა თითეულ იმბის, ვისთან ერთადაც მე აქ დაუბინავდი, მათთან ერთად მე პატარა ოჯახური სიტუაცია გავიარე, ჩვენ ერთმანეთს ბევრი აზრი გაუცვალეთ. კი, ცოტა მეწყინა, კი, ცოტა რო წავეგე, თუმცა ამაყი ვარ იმით, რომ თავი არ დამიხრია და მე ავდექი და გავაგრძელე ბოლომდე. არა უშავს, ყველაფერი ხდება ცხოვრებაში. მადლობა უფალს, რომ ამდენი საშალებას გვაძლევს. ყველა უფალს უნდა უმადლოდეთ, რომ დავდივართ და ვსუნთქავთ. დანარჩენი კიდე უფალს მივანდოთ, დანარჩენი შემდეგში განვავითარე ყველაფერს უკეთესად გავაკეთე. მადლობა ყველაფრის. კიდევ ერთი რამაგარის ფიჩი. მადლობა შენ ვახო, მადლობა ბესო. უმაგრესი ბრძოლა, უმაგრესი. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბიჭები. კი, ძალიან ხშირად გთხოვთ აპლოდისმენტებს, მაგრამ მათ ეს დაიმსახურეს ნაღდად. ამისთვის მზად ხარ! ჩვენ ამას დიდხანს ითხოვდით. ჩვენ ამ საქმის გაკეთება კი დასაწყისიდანვე გვინდოდა. ის, რაც ბევრს უკვე აუხდენელი ოცნება ეგონა. გამა მუშტიკრივის ონლაინ ტრანსლაცია. შეიძინე ონლაინ ტრანსლაციის პაკეტი და ისე ამოვნე დაუვიწყარი სანახაობით სავსე საღამოთი ჩვენთან ერთად. მეცხრე ბრძოლა, მეინ ივენტი დაიწყო. პირველი საჩემპიონო კამარი გათამაშდება 76 კილოგრამში შიშველ მუშტებზე. თუმცა მე მინდა შეგახსენოთ. გამომართვი თუ შეიძლება, მადლობა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ გამამ 5-ვე ბონუსი, როგორიცა Fight of the Night, ნოკაუტი, პერფორმენსი და ნოკაუტი ყველას არ ჩამოვთვლი. 5-ვე ბონუსი გაორმაგებულია. ანუ ჰონორართან ერთად ყველა, ვინც ბონუსს დაიმსახურებს 500 ლარის მაგივრად, მიიღებს დამატებით 1000 ლარს. ხოლო Leader of the Night და 3000 ლარი, ვის შეხვდება, გავიგებთ დღესვე. სხვა ბონუსებზე გაიგებთ ჩვენს Instagram-ზე, ხოლო Leader of the Nights ნახავთ დღესვე. ამიტომ აქ დამსწრე საზოგადოებას გთხოვთ, ჩხუბის დამთავრებისთანავე, ნუ გაიქცევით სახლში, მოდით გავიგოთ, ვინ არის დღევანდელ საღამოს ლიდერი. ჰა, კიდევ ერთხელ, მზად ვართ საჩემპიონო ბრძოლისთვის. მაშასე, მებრძოლი თეთრ კუთხეში, ნიკა ნოზაძე!
ჩიკანოსაძე მეგობრებო. დღეს სხვათაშორის დამავიწყდა მეთქვა. დღეს ორივე ძმა მარგიშვილი ბრძოლობს სატიტულო ჩხუბს. და პირველი უმცროსი ძმა ზურა უშიშარი მარგიშვილი. Fearless! Მარგიშვილი მეგობრებო! წინა საჩემპიონო ბრძოლა დაიმართა. რა, შეგახსენებთ, ეს ბრძოლა არის უხელთათმანოდ, შიშველი ხელებით. მაშასე, მებრძოლი, ჩემგან ხელმარცხნივ, ნიკანოზაძე, 31 წლის, 76 კილოგრამი, 182 სანტიმეტრი და მისი რეკორდი გამას რინგზე, 3 მოგება. ნოლი წაგება ნიკანოზაძე. მისი მეტოქე გამას ვეტერანი ზურა უშიშარი მარგიშვილი არის სულ 20 წლის 76 კილოგრამი 181 სანტიმეტრი, ხოლო მისი რეკორდი გამას რინგზე 5-3-ზე ზურა მარგიშვილი მეგობრებო. უთხრეში ჯორჯიკა ჯორჯოლიანი უთხრა სურა მარგიშვილს და დაიწყება მალე ბრძოლა. სტატისტიკას ხედავთ, სურა 11 წლით უმცროსია, მაგრამ მეტი გამოცდილება აქვს გამაში. ძალიან მაინტერესებს ეს ბრძოლა თან შიშველ ხელებზე. და პირველი ბრძოლა შიშველ ხელებზე გამას რინგზე იმიდევებს გაგახსენებთ, სადაც სურა მარგიშვილი და ნიკანოზაძე ერთად იკლებდნენ წონას და ლაპარაკობდნენ და საკმაოდ კარგად დაუმეგობრდნენ ერთმანეთს. მაგრამ გამას რინგზე სტორები იდო ჩვენ გვერდზედებს. ჩვენ ინსტაგრამზე და ფეისბუქზე გამოიწერეთ ჩვენი არქი, რომ ეგეთი სტორები და ეგეთი ხალისიანი კონტენტი არ გამოტოვოთ. დაიწყო პირველი რაუნდი და ვნახოთ. აი ხო, ერთი გამოზომილი ქონდა რა. აი გამოზომილი ქონდა ეხლა ნიკას. ეს იქნება სტრატეგიული გათვლილი ბრძოლა არ იქნება. აჰა, ჯები დისტანცი. აი გაცვლებში უგებს. გაცვლებში ჯერჯერობით უფრო მეტი მოარტყა აი ამ მომენტის გარდა. აი აქ კომბინაციაში რაღაც დაკვირდები და უთარა ნოზაცა. პირველ ორ გაცვლაში უფრო მარგიშვილისკენ იყო პრეტესობა გაცვლებში. ბრეიკ არ უნდა მარგიშვილს ახლოში ჩახუტება და კლინჩი მუშაობა. არაწყობს კეით, უფრო კარგად მუშაობს ნიკა. როგორც კლინჩი ისევე დისტანციურად. ჯერჯერობით ხო მარგიშვილი ჯერჯერობით თითქოს ამ ვერ ჩაერთო. ბახში მოხდა. სტოპ. ბახში მოხდა. შევამჩნიეთ, მე არ შევამჩნიე. ვერ შევამჩნიე, იმიტომ რომ გამეორებით იქნება. როდესაც გადაწყვეტს მარგიშვილი გაგრძელდება ბრძოლა, აღგრძელებს დროს. აბა შემდეგი შეტევა ვნახოთ. კარგია რომ ამ დროს მე ისევ გაწევი ერთადმე დარტყოს არც იქნება ყოს სულ სამ მინიმუმ სამ დარტყიან კომბინაციები შედიან. აჰა ისევ სამი დარტყა ღვიჩი ბოლოს ღვიჩი კარგი კრევის სტილს გვაჩვენებს. კი, ორივე კრევი კარგად იცის, აი ძალიან ტექნიკურად ბრძოლობენ. კი და ნიკამ აი ნიკა აკეთებს რაღაც სასწაულ აი ძალიან კაი შეტევებია და კარგად დაასვარის შემდეგ მარგიშვილიც კარგად გადავიდა შეტევაზე. კლინჩი შევიდა ფაქტიურად წელში შევიდა კლინჩი შესასვლელად რომ არ მოხვდა დარტყა. ეს რა იყო ეხა? ჯები ისეთი არაფერი ჯები თვითო მაგიშვილი წესს და არაფერი მოხდია. ტანში თავში ოუ კარგი მოარტყა ეხლა მაგიშვილს, მაგრამ აიტანა მაგიშვილმა ტენჩები და ეგრევე ისე. ჯებს კარგად იცავს მაგიშვილი. კარგად. კარგებს უბრუნებს სხვათა შორის. არა, ჩემტევი მაინც ნიკანოზაძე ერთნაირად დამთავრებენ გასვლისას თითქოს მარცხენა ჰუკით. თუ შეუძლიათ, მოქნევა შეუძლიათ.
შეტევის გამო უფრო წარმატებული შეტევები ალბათ ნოზაძეს ჰქონდა და ვიტყოდი რომ ნოზაძე მე შეგახსენებთ რომ საჩემპიონო ბრძოლები არის 5 რაუნდიანი აპლოდისმენტები ცალკე ბიჭებს გავამხნევოთ იგინი ცოტა ნოზადის უპირატესობით ჩემი აზრით საკმაოდ მართლა ძალიან სანახაობრივი ჩუბია ნიკასგან მეპირადად ძალიან გამიკვირდა რა მართლა ეჩამო მოანზადო საღოლ ბიჭებს ერთი სული გვაქვს როდის დაიწყება ბრძოლა ქვანახეთ ბრძოლები ქვანახეთ ჩემი აზრით ნიკას მიაქვს ჯერჯერობით კი, პირველ რაუნდში ნიკამ წაიღო ნოზაძემ საუბრობ. ეგ დაიწყინა საჯები და წავიდა მეორე რაუნდში რა სიზამს ეხა მარგიშვილი ეგ მაინტერესებს. პირველ რაუნდში უფრო თავდაც თვითონ მუშაობდა, აი ესე კარგა. ჯებით მაგრა შედის ნოზაძე. ჯები ორიანი. ჯები ოჰო! ეს რა შესულა, ვერ გავიდა მარგიშვილი და ნოკაუტი. ა ბრძოლა ბრძოლა ამის მერეშ იმდენი ხალხი შემოვარდა საავადოდ გაჩერდება კიდეც უნდა გავიდეს ნათესავი არის ეს ეს მარგიშვილის ამიტომ ჯენერვილოს ბიძაშვილია მინდა თუ არ მეშლება ძალიან ერევილოს თავს ბრძოლა მორჩილა აპლოდისმენტები ჩვენს მებრძოლებს. ზურა მარგიშვილი, ნიკა ნოზაძე. უმაგრესი ბრძოლა. ზურა მარგიშვილი, მეგობრებო, აპლოდისმენტებით გავაცილოთ მებრძოლი. ხოლო დავიცვათ ფორმალობა ამ ბრძოლაში მეორე რაუნდის დასაწყისში. ნოკაუტით გამარჯვებულია ნიკა ნოზაძე. როგორია ნიკა კამარი? ანუ დასატკავება არ მოგიწია ხო ეს ეს? რა სიტყვი ამ ბრძოლაზე? რამდენად ადვილად მოიპოვე ეს კამარი და რამდენ ხანს აპირებ რო შენ შენ ხელში დარჩეს? მოგესალმებით დას უყელეს. გაიხარეთ, მადლობა დიდი მოგზანებისთვის. აი, რა ვქნა, ჩვენ მებრძოლები ვართ, ესაა ჩვენი საქმე. მე დაზურა დიდი ხანი ერთმანეთს ვიცნობთ, კარგი მეგობრები ვართ.
რავი ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთს. ყველაზე მეტად ამ ორგანიზაციაში არ მინდოდა რომ მაგას შეხვედრილიყავი, მაგრამ მაინც მოგვიწია. რასიზმ ხდება, მე დაზურა რინგს გარეთ. კარგი მეგობრები ვართ და ერთმანეთს იმედი გვაქვს 100 წელი კიდე. რავი, მადლობა ზურას პირველ რიგში. მადლობა ორგანიზაციას. ორგანიზაციას ძალიან დიდი მადლობა რომ გვაძლევს ბიჭებს შანს რომ გამოვიჩინოთ თავი და გამოვიჩინოთ და გავგვიცნოს საზოგადოება. რავი, ბრძოლისთვის მზად ვიყავი. რავი, ძალიან ბევრი ვიშრომი აქამდე რომ მოვსულიყავი. წლები პაუზა მქონდა ისე და შრომაში ვარ, პატიოსანი მშრომელი ბიჭი ვარ. დღესებ შრომობ, მუშაობ, ან ვარჯიშობ. მადლობა ღმერთს რომ აძლევს ამის შანსს და საშუალებას რომ დავამტკიცოთ ჩვენი ძალები ასე რომ. რავი. ხამრამდე იოლად არ მივსულვარ, ძალიან რთული გზა გავიარე. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე ჩხუბი ძალიან რთული იყო, მაგრამ ჩემი შრომით და შეუპოვრობით კიდევ ბევრს მივახცევ მე ჯერ ამას. ხამარს რაც შეეხება თავარია ავიღე, მაგრამ ვაპირებ რომ ძალიან დიდი ხანი შევინარჩუნო. თავს არ დავზოგავ მე ამისთვის. არა აქვს მნიშვნელობა. შიშველ ხელებზე იქნება თუ კენტუსები. ხო, რავი. ერთი რაღაც მინდა კიდე რო თქვა რომ ბექას უნდა და 76 კილოში ამოსვლა კორტავას და. რავი, აქ თუ არის და ორგანიზაცია თუ დაგვთავს ამის ნებას და სურვილი იქნება და ინტერესი იქნება, მე დიდი სიამოვნებით გავიზიარებ ბექასთან რინგს. ვიცი, კარგი ბრძოლა იქნება. არა აქვს მნიშვნელობა. კენტუსები ჩავატარებ თუ შიშველი ხეთ. ინტერესი დაფიქსირებულია ჩემგანაც ერთისთვის. რავი, მადლობა კიდევ და კიდევ ყველას რა. ძალიან დიდი მოტივაცია ხარ ჩვენთვის. მადლობა შენ, ნიკა. უღრმესი მადლობა ასეთ თანახაობისთვის. 76 კილოს ყავს ჩემპიონი და ეს არის ნიკა ნაზაძე. ხოლო რაც შეეხება შენს გამოწვევებს, ჩვენ დავამუშავებთ და არაერთი სერიოზული კამრის დაცვა გექნება კიდე. იბატონო, ნიკა ნაზაძე, აპლოდისმენტებით გავაცილოთ. კაცრავთ, დახენი გასული ვიყავი, საკმაოდ საკმაოდ კარგი ნოკაუტს გამორჩი, ხო? აპლოდისმენტები დაუთმეთ ამ კაცს. დიდი გზა გაიარა ამ კამრამდე. თქვენ ამას დიდხანს ითხოვდით. ჩვენ ამ საქმის გაკეთება კი დასაწყისიდანვე გვინდოდა. ის, რაც ბევრს უკვე აუხდენელი ოცნება ეგონა. გამა მუშტიკრივის ონლაინ ტრანსლაცია. შეიძინე ონლაინ ტრანსლაციის პაკეტი და ისე ამოვნე დაუვიწყარი სანახაობით სავსე საღამოთი ჩვენთან ერთად. აჰა. დავედით თავარი ვენთან. დადგა დრო. ცეცხლოვანი ვენთის 93 კილოგრამში. მომეცით, მეორე ცხო გვაქვს აქ. მადლობა დაჩი. ამისთვის მზად ვართ. რომ გავიგოთ 93 კილოგრამში ვინ გვეყოლება ჩემპიონი? მაშასე. პირველი მებრძოლი თეთრ კუთხეში. ლაშა! აირონ! როინიშვილი! აირონ ლაშა მეგობრებო! აირონ ლაშა!
და დღეს ლაშას მეტოქე უფროსი ძმა სლავა ბრილიანტი მარგიშვილი Слава Маргишвили, мегомребо! Машасе, Тавари, за чемпиона Брзола, 93 килограммши, даме Брзоли, чемсган Хелмарцнил, Лаша, Айрон, Ройнишвили, арис 31 цлис, итонис 93 килограммс, მისი სიმაღლე 182 სანტიმეტრი, ხოლო მისი რეკორდი 1-0-ზე. ლაშა როინიშვილი, მეგობრებო! მებრძოლი, ჩემსგან ხელმარჯვნი. სლავა, ბრილიანტი, მარგიშვილი, არის 24 წლის, წონის 93 კილოგრამს. მისი სიმაღლე 182 სანტიმეტრი, ხოლო მისი რეკორდი გამას რინგზე 6-3-ზე. Слава, бриллианти Маргишвили. Ориве мемзоли, როგორ წნარად არის, როგორ ფიქსა. Сахеде საერთოდ არ ეთყობა. Ფუნალიზმი ეთყობა, ეთყობა საერთოდ არ ეთყობა. არ ეთყობოთ საოცარია და საოცარი ბძოლა გველის წინ. გამომშრალი მეჩვენება როინიშვილი. როინიშვილი როდის არ არის გამომშრალი? წინაზე უფრო ცოტა თიოდნა მასიური იყო ეს. ო, ეგ ფიქრო. ხოფრო გამომშრალი და ცოტა ტიპრო პატარა გამომშრალია. კი, უფრო მეტად უნდა მომზადებული არის. ნახოთ, ნახოთ პირველი რაუნდი იწყება. უუ, ძალიან მნიშვნელოვანი კამრის დაცვა და ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა. დაიწყო პირველი რაუნდი. წავიდა. სლავა სავარაუდო დისტანცია შეინარჩუნებს, რა თქმა უნდა, ლოგიკურად. თუმცა კლინჩიც ადრე თუ ისაც ახსოვს მისი ბრძოლები. კლინჩი კარგი ჯები იყო. რა კაი ჯები იყო, კარგი იყო. ერთი და მეორე ძალა არ არის ჩასმული, მაგრამ ეხება კატანში მუშაობა, რა კაია. ეი, აი ხლა ცოტათი ძალაგნობინა. კაი ტანში მუშაობა სლავაზგან. ატარებს ემოდან. ტანი თავი. ეხლა ცოტა ძალა კონფერენცია კონდა მაგდროს, კი, მაგდროს განაცხადა ის, რომ გამძლეობით მოვიგეო პირველი და მეორე ბრძოლაც ხუთი რაუნდისთვის მზათვარო. შესაბამისად არ დაგაუწეთ ხალხო, არ დაგაუწეთ. ეს არის ხუთი რაუნდი ბრძოლა, ხუთი რაუნდი ბრძოლა. სამი არა. ბევრი უნდა იბრძოლა. ოჰო! კარგი ჯები იყო. აი ძალა ბევრად მეტი მოარტყა მარგიშვილო, მაგრამ აი ძალა ხედავთ ის ხარესაც არის. ცაცია არის, ლაშა აღარ მახსოვს. არის არცეთი რა ცაციაში. მარგიშვილი რა კარგ სტრატეგიას იყენებს. უფრო ძლიერ მოწინა, უფრო კუნთით მასვე მოწინა და გეს. ტანში უტყავს, უფრო მალე დაიღალოს. ტანში დარტყმა ხშირად ანელებს და ხლის მოწინა აღდგეს. როიცოდა თვითონ ლაშაც უტყავს ეხა ტანში და კაი ჯები, კაი ჯები, კაი კომბინაციები. ეი, დაიცვა თავი. ახლა ცოტა უწითდება ეხა. კი, დაიცვა თავი ეხლა აირონ ლაშამ. პირველი რაუნდის 30 წამი დარჩა. რა кай, ძიმე წონასნებიერა და საკმაოდ დაგვადუმე სიმდონეზე, იმდონეზე კარგი, ანუ საინტერესო. ანუ თავი კარგად უწევს. ხელები უნდა აწიოს, თორე ეხლა კარგად იმუშავა კორპუსი, ტანში რა კარგად ემუშავება, ღვიძი, კარგი არის. კარგად უბრუნებს, მაგრამ არიცავდა კარგად. ადრე თუ გვიანი იგზნობს ლაშა, კარგად დაიცოს თორე. ადრე თუ გვიანი ეკნები უნდა დაიცვა კარგად, მინდა ყვები უნდა ჩამოეწია და ვი არის მარჯვენა მხარე, სადაც უკვე არაერთხა დაუდა. პირველი რაუნდი. ვინ მოიგო შენი აზრით? მეტი დარტმა გაატარა როინიშვილმა. საკმაოდ აბურძიკა როინიშვილმა. კი, და პირველი რაუნდი ესე მგონია რომ უფრო მარგიშვილმა წაიღო. ეს ეგრე ვიტყოდი, კი, წააბორდა, მაგრამ Okay.
უნდა, მაგრამ დაძალაზე ეგრევე. მაგრამ ძალიან კარგად მუშაობს მარგიშვილი, საკმაოდ კარგად ხედა კორპუსი, ზედა კორპუსი, ორივე კარგად სლავა მარგიშვილს როგორი სარიელ ადგილებს კარგად იყენებს მარგიშვილი, მაგრამ კარგად იცავს ამავე დროს. როგორი გულშემატკივრად იყავს მარგიშვილს აგერ გვესმის. ორივე ახნევებენ. ლაშას ინაზე ელაპარაკა. ხო, მაღალ დაცვაზე და ტრანსფორმაციაზე. კი. მაგრამ სხვადასხვა ქვედა კორპუსი ვერ იცავს კარგად ნეკნებს, ანუ ნეკნებს ვერ იცავს, იდაყოს და არ წეს. გინდა გითხრა რაღაც კი არ წეს, უფრო მასიური აქვს. არ იქნება შეიძლება ვერც წეს. არა, რატომ, რატომ, არა, კარგად გამოშრა, უნდა იდაყოს დაბლა, უნდა წევდეს, უფრო არ წევს საკმაოდ. აი ლაშა, მე ხა შეუტია შეტევაზე გადავიდა ლაშა. ერთი და ეგრევე ეთყობა რა დრაზიანის მომყენებელია ეგ ერთი და. კი, და რატომ კაც არ იყენებს ამას რა. ო, ეხლა აბერკოტი ქვევიდან კარგად კარგად ამოარტყა ეხლა სლავაზე როგორც ფარსაც კარგად მუშაობს. ძალიან კაი გამოსტილებდა კლინჩში მუშაობით, ძალიან ხშირად უჩხუბია კლინჩით მხოლოდ. ძალიან ხშირად უქმნია ეგრე და ეხაც აგრძელებს. ო, კინაღამ ძალიან ძლიერი მომოარტყა, მაგრამ ისეთ გაიწია სლავა, თორე ბეოდიფო ძერ დახტებოდა. აი ეხა გადავიდა როინიშვილი შეტევაზე. პირველ რაუნდში დაზვერვითი იყო ფაქტიურად. კი, ქვედა კორპუსზე და კორპა, აი კარკაი ეს ლაშაზე ვიწყრო, MMA-ს გამოცდილება აქვს და ძიუდოს გამოცდილება აქვს. აი კლინჩში უფრო უნდა გამოიყენოს ეს ძიუდოს ცოდნა ჩემი აზრით. მეორე რაუნდის 1 წუთი დარჩა. ეხლა შეტევაზე გადადის უკვე აირონ ალაშა. ძი აიჩილა. კი. კიბზე აიცილა და ღირსეული ბძოლა კამრისთვის, კამრის დაცვისთვის. ის რომ მოხდეს. ღირსეული ბძოლა. გამოზომილია რა, აი მარგიშვილი ძალიან კარგად მუშაობს. იგი გამოზომ. არ გადადის უაზრო შეტევაზე. ხო და ტანში, ხა ამ რამო ცოტა მოუკო ტანში მუშო, კიდე მეტი უნდა მოარტოს ჩემზე ტანში. და შეხოთ აირონ რაშაც, აი როგორც წინა ბძოლებში ნახეთ, თავს არ ხრის, თვალებს არ ხუჭავს. აი ტანში რაშაც, გარდა აი თავს და კარგადაც გადადის. აი დაბურნება და კლინჩი მარგიშვილის, აი იდაყვებს უწევს და ნეკნებში უტყავს მართლა. იდაყვები აწეული აქვს ნახე. კი, ნუ ანუ არ იხრება. მარისაც ახლა არ მგონია მუცლის პრესი არაძლევდეს მაგის საშუალებას, უნდა იხრებოდეს დაბლა, როგორც უნდა ზედატანს და სახეს იცავდეს, ისევე უნდა იცავდეს ნეკნებს, რადგან ქვედა კორპუსი ძალიან კარგად მუშაობს ახლა მარგიშვილი, მიუხედავთ იმისა რომ მაღალია. კი, მონდორო ლაშა არწევს იდაყვებს. ოჰო, ის რომ გასული პაიჯები იყო. ისევ ლაშა, ისევ სლავა მოიგო მე მგონი ხო რაუნდი. აქტიობი და ბევრი დაწყოთ, იმიტომ რომ ლაშა თვითონ ერთი დაწყა გაუტარა ხო, ძლიერი, მაგრამ ერთად დაეტყო დაღლა აირონ ლაშას. ორი რაუნდის შედეგად საკმაოდ კარგად სლავას კარგად მიჰყავს ბრძოლა. არანაკლებად დაახმორჩება აირონ ლაშა, ვერ ვიტყვით ვინ იგებს და ვინ არა, რადგან არ ვიცი, ორივე ფიქსეული ბრძოლია. ჩვენ შემოვნებას გავუმართ ამით. მოშეგახსენებთ რომ თამრის დაცვა ხდება ამ ბრძოლის. თამარი აქვს აირონ ლაშას და ლაშას როლიაქ და მის დაცვას ცდილობს. მესამე რაუნდი დაიწყო და შეტევის რკის ათვაზე სტანში ატარებს, მაგრამ უფრო სიმრავლის ხრივ კი ძლიერს უტარებს, მაგრამ იშვიათად და მარგიშვილი უფრო მეტ დაწყოს უტარებს ახლა და კლინჩიც კარგად აპაუზებს მარგიშვილი ბრძოლას. ჩემი და ჯები უნდა გამოიყენოს მეტი ლაშა, მე ხსნა. აი ნახე, აი უკან მიდის ეხლა. მეჩვენება თუ ქვედა, ხო, არა, ხედავს რომ ვერ იცავს ნეკნებს და ქვედა კორპუსი კარგად მუშაობს. არა, აი ტანშიც უსხე, ტანში ხონა დაარტყა. სულ აი ხა ისეთ მომენტებში რომ მოარტყა, კარგი მოარტყა ძალიან. სამეული, ან ორეულს როცა უშვებს, ტანში და მოძრაობა მოქმედებს. უეჭველი ტანშია, ერთ-ერთი ტანშია, კარგად მუშაობს რო. აი ხლა უფრო მეტად დაცვით პოზიციაში არის ლაშა, ნუ თუ დაიღალა. ნუ თუ დაიყალა, იმიტომ რომ ნუ მარგიშვილი საკმაოდ კარგად მუშაობს. ტანში მუშაობს და მაგით დაიყალა. ხე, ხელები ნახე როგორ უჭირავს. ო! რა თქვი ტანში მუშაობაზე? რა თქვი ტანში მუშაობაზე? მორჩა, მორჩა. მორჩა, მორჩა ბძოლა. მორჩა ბძოლა. ბძოლა სლავა მარგიშვილს 93 კილოში პირველი ჩემპიონი გახდა სლავა მარგიშვილი. ყოჩაღმას. ყოჩაღამ გენიალური სტრატეგია შექმნა. სტრატეგიისთვის ტანში ვერ წევს ლაშა, ვერ იცავს თავ ლაშა,
გუიცს და თითქოს დავაკდა, აკდა, აკდა, მაგრამ სამი რაუნდი არ გაჩერებულა ტანში თარტმებით და გააჩერა მესამე რაუნდში მოწინააღმდეგე. Агресси ивенти გამოგვივიდა მე მგონი. თუმცა რაც შეეხება ჩვენს ახალ ჩემპიონს 83 კილოში ტექნიკური ნოკაუტით გამარჯვებულია სლავა ბრილიანტი Маргишвили! Агера слава. Шენი დამსახურებული კამარი. დიდი გზა გაიარე. თუმცა ეს შენია. მე მინდა ლაშა ორი ოდე სიტყვით თუ შეგიძლია რომ მოგმართო ვიცი შენს დიდი შრომა ჩადე ამ ბრძოლაში საკმაოდ კონკურენტული ბრძოლა იყო თუმცა რაღაც მომენტში სლავამ ასე ვთქვა სლავას მოუ პრო გაამართლა თუ თქმის ასე გაგვიზიარე გზნობები და გეგმებიც აი პირველ რიგში ეს არის სლავას საღამო მე მაგას ულოცავ. მე ჩავდევი ძალიან დიდი შრომა, მაგრამ ეს არის სლავას საღამო, არის საუკეთესო. მე მაქსიმალურად მოვემზადე, როგორც შემეძლო, მაგრამ სლავა არის უკეთესი. ვაჟკაცობა მხოლოდ გამარჯვებაში არ არის. ჩემ მე არ მომაქვს ამით ვაჟკაცობა. ჩვენ ვართ ორივე მებრძოლეები. ხევანდელი ომი მოიგო სლავამ. მე მაგას ულოცავ, ნამდვილი ვაჟკაცობა. მოგესალმებით ყველას. მე დალაშამ ძალიან დიდი გზა გავიერთე ამ ბრძოლისთვის და მგონი რავი ძალიან კაი ბრძოლა შემოგთავაზეთ რა. ისთვისაც ლაშა მადლობა შენ ძმაო ასეთი კარგი ბრძოლისთვის და წარმატებებს გისურვებ ცხოვრებაში და სპორტში ძმაო. მადლობა შენ კუთხის კიდე ბიჭებო. და რაც შეეხება ამ კამარს რა. და დაახლოებით ამ დღის უკან ჩემ ძმას ქონდა დაბადების დღე რა სანდროს და იმიტომ შემოვიყვანე აქ რა. და სანდროს რო დაურეკე რომ მიულოცე მე მითხრა რომ სლავა შენგან არაფერი არ მინდა არც საჩუქარი არაფერი უბრალოდ ეს კამარი მოიგე და მასაჩუქრეო და ეს შენ ჩემო ძმაო ჩემი საჩუქარი პირობა შევასრულე რა მადლობა მინდა გადაუხადო კიდე აქ ვინც მომბრძანდით ყველა ძალიან დიდ მადლობას გიხდით განსაკუთრებით ჩემ ძმა კაცებს ხო ჯორჯიკას მინდა გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა. ეს კაცი მედგა ყოველთვის გვერდში, რომ დაიწყო ამ ბრძოლისთვის მომზადება და ჯორჯი, შენ მადლობა ძმაო ამ ყველაფრისთვის რა. და მინდა კიდე ერთ ადამიანს გადაუხადო მადლობა, რომელიც ის აქ არის რა. ჩემ ტრენერს არჩი ლაბაშიშვილს რა. აჩიკომას ვიცი რომ ორივე კამარი გინდოდათ, მაგრამ აუ სამწუხაროდ ჩემ ძმა დამარცხდა, მაგრამ დაწმნებული ვარ რომ გამოასწორებ სამში. ამ ყველაფერს და ორივე კამარი წამოვა ქარელში მარგიშვილებში და ქარელის კიკბოქსინგის გუნდში მადლობა ორგანიზატორებს გიორგის გიგას და რავი ყველა ძალიან დიდი მადლობა ვინც გვერდში მედეკი და ყველა მიყვარხა და ძალიან დიდი ხანი დავიცავაი ამ კამარს რა ვინც გინდა დადგეს არაფერი არაფერს არ ნიშნავს ეს დიდი კუნთები და რაღაცეები რა ჩემ ჩვენთვის თავარი ტვინი ოა და სამი ცხრიანიც არ დამეხატა შუბლზე ვიღაცა და ეხატა ბრილიანტები თავზე რა მადლობა ყველას მადლობა თქვენ ბიჭებო გილოცავ სლავა დამსახურებულ მოგებას და 93 კილოს ჩემპიონობას თუმცა ეს ჯერ კიდე არ არის დასასრული ლიდერ ბეთი გამოამჟავნებს თუ გამოავლენს დღეს დღევანდელ საღამოს ლიდერს და 3000 ლარიანი
ჩეკით დაასაჩუქრებს. დაჩი, ვინ არის ეს? მოგესალმებით. დღეს არაერთი სანახაობრივი ბრძოლა ვიხილეთ. მაგრამ დღევანდელი გამარჯვებულის გამოვლენა საბოლოო ჯამში არც ისე რთული იყო. ეს ბრძოლა იყო ყველაფერი, რის გამოც გამაგვიყვარს, ბევრი სისხლი, დაუნდობელი ბრძოლა და ორი ნამდვილი მებრძოლი. მაგრამ გამარჯვებული მხოლოდ ერთი შეიძლება იყოს. შესაბამისად დღევანდელი საღამოს ლიდერი და 3000 ლარის მფლობელი გახდა ბესო ფარჯიანი. ნამდვილი ომი. ბესო! მოდი ისევ რინგზე, თუმცა საჩხუბრად არ გიძახით. დაგაჯილდოვებ. ბესო ფარჯიანი! ატომურ ომის მომგები და ლიდერ ოფ დე ნაით! კოლობა ლიდერები. ამ ძალიან კარგ საჩუქრისთვის და ყველა ძალიან დიდი მადლობა ჩემი გულშემატკივრობის კიდევ და კიდევ. ძალიან დიდი მადლობა ლიდერებს. და უფრო მეტ შევძენ ამ ყველაფერში ამ გამას და უფრო მეც გავაკეთებ ყველაფერს. მადლობა ყველას ძალიან დიდი. მოულოცავ ფარდიანს. დილოცავ ბესო. დამსახურებული ბონუსი, სხვა ბონუსები ვის ჩაეჯიბება? ადევნე თვალი ჩვენს ინსტაგრამ გვერდს. დღემდე თუ არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ. დღესდღეობით სულ ეს იყო. მე მგონი უმაგრესი ივენთი გამოვიდა ბათუმში. ჩვენ კი შევხვდებით სექტემბერში. გამა ლეჯენდ.